მშვიდობის საქმიან სამშაბათ დღეს ვიწყებთ პირველზე 5 ნოემბრის BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად და მომდევნო 3 საათის განმავლობაში საინტერესო თემებს და სტუმრებს გიმზადებთ ერთგულ მაყურებლებს. საქართველოში საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელის განცხადებით ინფრასტრუქტურაში შემდგომი ინვესტიციები და ხელისუფლების რეფორმის გეგმების განუხრელი განხორციელება ხელს ეკონომიკის ისეთ ზრდას შეუწყობს, სადაც კერძო სექტორი შექმნის სამუშაო ადგილებს და უზრუნველყოფს ზრდის ინკლუზიურობას. Mercedes Vera Martinis შეფასებით, ინფლაცია 3%-იან მაჩვენებელს 2020 წლის ბოლოს დაუბრუნდება. მისი თქმით, სავალუტო ფონდი მიესალმება საქართველოს ხელისუფლების ერთგულებას ინფლაციის თარგეტირების რეჟიმის მიმართ. აღიარებენ თვალს უსწორებენ, მაგრამ არსებული ინფლაციის მაჩვენებლებში მთავრობაში პრობლემას ვერ ხედავენ. ივანე მაჭავარიანის შეფასებით ის პოლიტიკა, რასაც ეროვნული ბანკი და ფისკალურ ნაწილში მთავრობა ატარებს, იძლევა იმის გარანტიას, რომ იმ წლის გაზაფხულისათვის ინფლაციის მიზნობრივ ნიშნულამდე დაყვანა მოხდეს. ეროვნული ბანკის ანგარიშით მესამე კვარტალში 8 ყველაზე მომგებიანი ბანკის წმინდა მოგებამ ჯამში 631 მილიონ 814,042 ლარი შეადგინა. მთლიანად საბანკო სექტორის მოგება კი 655 მილიონ 825,028 ლარი იყო. სიჩქარის გადაჭარბებაზე სანქციები მკაცრდება, ჯარიმები კი გაორმაგდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს საკანონმდებლო ცვლილებები მომზადებული აქვს, რომელიც ჯერ მთავრობას, შემდეგ კი უკვე პარლამენტს წარედგინება. ალკოჰოლური თრობის ქვეშ ავტომანქანის მართვაზე ამავე ინიციატივით ჯარიმები შეიცვლება. სიმთვრალეზე 1 წლის განმავლობაში 2-ჯერ დაჯარიმების შემთხვევაში ძღოლის მიმართ ადმინისტრაციული პატიმრობა შემოდის. 1 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით ხე-ტყის უკანონო მოპოვების და ტრანსპორტირების 594 ფაქტია გამოვლენილი, მათ შორის 16 შემთხვევაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები დგას. ბიძინა ივანიშვილი მზად არის შეკვეთილში სასტუმრო პარაგრაფის 60 მილიონ დოლარად, ანუ ნახევარფასად გაასხვისოს ინვესტიცია, სადაც 120 მილიონზე მეტია ჩადებული. Entrepreneur Georgias-თვის მიცემულ ინტერვიუში საუბრობს ყოფილი პრემიერი ამ თემაზე, მმართველი პარტიის თავმჯდომარე დამატებით პირობებზეც აკეთებს აქცენტს. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. ეს საქმიანი დილა. წარმოგიდგენთ მას ანალაპიაშვილთან ერთად, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და საინტერესო ეთერს ვკვირდებით ჩვენ რა თქმა უნდა მომდევნო 3 საათის განმავლობაში. ეს მოსალოდნელიც იყო გუშინდელიდან გამომდინარე და მთელი კვირა და მთელი მომდევნო დეკადა, ასე ვთქვათ, კიდე წინა საარჩევნოთაც იქნება სწორედ ესეთი საინტერესო ამბებით დახუნძლული. მოდი დავიწყოთ რაღაცა ერთგვარი შემაჯამებელი კოლაჟით გზავნილებისა, რომ მე უკვე გადავიდეთ პროლოგზეც. საქართველოში არასდროს მიწარმოებია ბიზნესი მოგების მიზნით. ესეთი განცხადება გააკეთა ერთ-ერთი კითხვის პასუხად ბიძინა ივანიშვილმა, რომელმაც ინტერვიუ ჟურნალ Entrepreneurs მისცა, სადაც ისაუბრა თავის პროექტებზე, მათ შორის წყალტუბოზე და მშენებარე აბასთუმანზე. გზავნილები, რაც მმართველი პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა, იყო ბევრი. ამაზე მოგვიანებით, დაახლოებით 9 საათიანი სიახლეების ბლოკში შემოგთავაზებთ, რომელსაც ანა ლაპიაშვილთან ერთად ცხადია შემოგთავაზებთ. თუმცა ის, რაც ეხება წყალტუბოს, ივანიშვილი აცხადებს, რომ მზად არის ღია და გამჭვირვალე აუქციონისთვის და მხოლოდ ან სახელმწიფოს მიერ დადგენილი ნებისმიერი სხვა ფორმით შეიძენს აქტივებს, თუ მათ არ გამოუჩნდა სხვა უფრო კონკურენტული შემძენი. იდეაში მანამდე არ გეტკინოთ არაფერი. აქ ბატონ ბიძინას ვინმემ გაუწიოს კონკურენცია, მაგრამ მაინც. ყოველ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროსთვის გზამკვლევი ნამდვილად იყო ინტერვიუს ის ნაწილი, სადაც ის საუბრობს გეგმებზე, როგორ აპირებს, რომ განახორციელოს ინვესტიციები. ნათლია თურნავასმიერ მოთხოვნილი თანხა, ანუ კონტრიბუცია რამდენიც იქნება, იმის მიხედვით განისაზღვრება ფორმა, ამბობს ყოფილი პრემიერი და თავად ბიძინა ივანიშვილისგან გვესმის ეს სქემა. ჯერ უნდა იყოს ფორმა, ანუ როგორ შეეფერება ეს არსებულ კანონმდებლობას და შემდეგ უკვე შესაძლო კონკურსში დაიშვება და წარმოდგება საბოლოო ფასი. შესაბამისი საინვესტიციო ვალდებულებებით, რომელიც დიდი ალბათობით გაიწერება 3 წელზე. როგორი დათქმაც საქართველოს უმდიდრესმა ადამიანმა გააკეთა ამავე ინტერვიუში.
კი ბატონო, ზუსტად ასეა. დანარჩენზე მოგვიანებით, რაზე ისაუბრა ბიძინა ივანიშვილმა, გუშინ კიდევ მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შესახებ განცხადებები, მიმოხილვის წარმატებით დასრულება გვამცნობს, თუმცა რა არის წარმატებული მიმდინარე ვითარებასთან დაკავშირებით აი ამის არგუმენტები ნაკლებად არის და მეც პრინციპში მიჭირს დავეციო და მივხვდე იმ ფონზე, რომ ყველა თანხდება ინფლაციის შემდგომ პროგრესირებაზე, ანუ მოსახლეობის შემდგომ გაღარიბებაზე და არავინ საუბრობს მიზეზებზე. როგორ მივედით აქამდე? ინფლაციის მაღალი დონე თურმე კურსის გაუფასურებიდან მომდინარეობს, რომელიც თავის მხრივ მე მგონი აშკარად საქართველოს საპატრიარქოს შელოცვა თუ გამოლოცვა თუ არ ვიცი ხა წყელო თუ უშველის, თორემ გავრილობით დაიწყეს და ამ ბოლო დროს რაიმე მწყობრი არგუმენტი ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით საერთოდ აღარ მესმის. იდეაში არც ველოდი რომ გავიგებდი სიმართლეს, მოკლედ ორშაბათი იყო საინტერესო, მივყვეთ ამბებს, მაგრამ მოდი შედარებით მცირედი ტრადიციული საერთაშორისო ექსკურსით დავიწყოთ. მსოფლიო ბანკმა ქვეყნების შემოსავლების მიხედვით დააჯგუფა, რომელშიც დაანგარიშებულია ეგრეთ წოდებული ატლასის მეთოდით, სადაც ნომინირებულია დოლარის ნაცვლად ინფლაციის და სწორედ ვალუტის კურსის მიხედვით კორექტირებული ამერიკის შეერთებული შტატების დოლარი და ბანკი აი ესეთ 4 ჯგუფს გამოყოფს. დაბალი შემოსავლების მქონე ქვეყნები, რომლებსაც ღარიბი ქვეყნები შეიძლება უწოდოთ და აი ამ ჯგუფში ხვდებიან ის ქვეყნები, სადაც წლიური მთლიანი ეროვნული შემოსავალი, ანუ GNI-ზე არის საუბარი, ერთ მოსახლეზე საშუალოდ $1025 ან ნაკლებია და საშუალოზე დაბალი შემოსავლის მქონე ქვეყნები, სადაც ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი $1026-დან მაგალითად $3995-მდეა. საშუალოზე მაღალი შემოსავლის მქონე ქვეყნები, სადაც ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი $3996-დან ადის $12375-მდე. აი მაღალი შემოსავლის მქონე ქვეყნები განისაზღვრება შემდეგი კატეგორიით, ეს არის $12376 და ნახეთ და მეტი, უფრო მაღლა. აი სწორედ აი ამ ატლასის მეთოდის მიხედვით ერთ მოსახლეზე მთლიანი ეროვნული შემოსავალი ყველაზე მაღალი რჩება შვეიცარიაში, ეს არის წელიწადში $83,000, კი ბატონო, $600, შემდეგ მოდის ნორვეგია, $80,800. საქართველო ამ ასე ვთქვათ ატლასის მიხედვით დათვლაში არის $4130 საშუალოზე მაღალი შემოსავლების მქონე ქვეყნების ჯგუფში, თუმცა საკმაოდ ახლოს არის ქვედა ზღვართანაც, რომელიც თავის მხრივ $2995 წარმოადგენს და მაღალი შემოსავლიანების ქვეყნების ჯგუფში გადასვლასთან ყველაზე ახლოს მაინც აფრიკული ქვეყანა მავრიკია, დიახ, რომელიც პატარა კუნძულოვანი ქვეყანაა ინდოეთის ოკეანეში და ერთ სულ მოსახლეზე მან საშუალო შემოსავალი $12,050-ია, შემდეგ უკვე მოდის კოსტა-რიკა $11,500, რომლის შემოსავლების დაახლოებით 8%-ის ზრდა საჭირო რომ დიდარ ქვეყნებში გადაინაცვლოს და ასევე მალე შეაბიჯებს დიდარი ქვეყნების ჯგუფში, მინდა გითხრათ რუმინეთიც, სადაც ერთ მოსახლეზე შემოსავალი $11,290-ია და ისეთი ნორმალური ეკონომიკური განვითარების ტემპი აქვს. შემდგომ მოდიან ნაურუ, მალაიზია და თურქეთი. თუმცა თურქეთში რთული ეკონომიკური ვითარებაა. ეს არაერთხელ ასახულა და კვლავაც აისახება საქართველოს ეკონომიკაზე და მას გაუჭირდება უახლოეს წლებში. ყოველ შემთხვევაში ანალიტიკოსები ესეთ დათქმას აკეთებენ, რომ $12,375-იან ზღვარს გადასცეს. თუ იცით ამ ქვეყნებს რა აერთიანებს უბრალოდ ხედვებსა და ღირებულებებში. ისინი ცდილობენ ერთნაირად იყვნენ ღია უცხოური ინვესტიციებისთვის, რაც მათ შეუქცევად ზრდას უზრუნველყოფს. შეინარჩუნონ მეგობრული ბიზნეს გარემო და არ ამყოფონ საკუთარი სამშობლო კოლბაში, სადაც ამ კოლბაში არის სრული სიცარიელი და სიცივე. და ისიც თუ იცით რა ასხვავებს ამ ქვეყნებს საქართველოსგან. დასხედით ხუთიანი, მე ძველმოდური ვარ, საბჭოთა სკოლის წარმომადგენელი ვარ. ეს ქვეყანა საქართველო ერთდროს ძალიან საინტერესო იყო ინვესტორებისთვის და დღეს მისი რაიმე ტიპის მიმზიდველობა გაურკვეველი მმართველობის ფორმის და უფრო გაურკვეველი პოლიტიკური კურსის ფონზე მათ სრულად ადისტანცირებს.
რაც ცალსახად ისახება ლარის კურსზე, საგადამხდელო ბალანსზე და სამომავლოდ ჩემდა სამწუხაროდ ჩვენს პოზიციებზეც სხვადასხვა საინვესტიციო რეიტინგებში, სადაც პოზიციების გაუმჯობესებისთვის 10,000 გვარი სტატისტიკური манипуляციებია ჩაფიქრებული მათი გადათვლის, გადახედვის მოტივის ჩათვლით. ამასობაში მიშა ხაჩიძემ კიდევ ერთი მშვენიერული მასალა მოგვიმზადა ამ დილისთვის. გიგანტურ კომპანიას ეხება მსოფლიოში, რომელიც სუპერ წარმატებულია საქართველოშიც, რაც გამართული მენეჯმენტით და აწყობილი მართვის სისტემით არის განპირობებული. სწრაფი კვების ქსელმა მაკდონალდსმა აღმასრულებელი დირექტორი პოზიციიდან გაათავისუფლა, როგორც ბლუმბერგი წერს, მიზეზად ობიექტის ერთ-ერთ თანამშრომელთან სტივ ისტერბროკის ურთიერთობა დასახელდა. სტივ ისტერბროკი გახლავთ სწორედ დირექტორი, ყოფილი დირექტორი აწუყე მაკდონალდსის მსოფლიო ქსელისა. სწრაფი კვების ქსელი სამეთვალყურეო საბჭოში მარტივად განმარტავენ, რომ ამ ურთიერთობებით ისტერბროკმა კომპანიის შიდა წესები, გაწერილი წესები დაარღვია. ისტერბროკი კომპანიის აღმასრულებელ დირექტორად 2015 წლიდან მუშაობდა და ამ პერიოდში ისტერბროკის დირექტორობის ფარგლებში მაკდონალდსის აქციების ფასი 11 ნაკლები არის გაორმაგებული. პირველი ნოემბრის მონაცემებით სწრაფი კვების ობიექტის აქცია $113.94 ღირს და კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია გადააჭარბა 157 მილიარდს. აი ესეთი უმაგრესი დირექტორი ყავდა ბოლო წლებში მაკდონალდს, ნამდვილი ფორბსული პერსონაჟი. და მისი, სტივ ისტერბროკის მემკვიდრე აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე კრის კემპჩინსკი იქნება, რომელიც აქამდე შტატების 14,000 ფილიალს მართავდა. კემპჩინსკი მაკდონალდში 2015 წლიდან მუშაობს ასევე და მანამდე ის კრაფტ ფუდში იყო დასაქმებული. ასეა მეგობრებო, კორპორატიული კულტურის და შიდა განაწესის ნაწილი გლობალურ კომპანიებში ითვალისწინებს აი ამგვარ დათქმებსაც, რომელიც მათ შორის თქვენი ემოციების მოთოკვისკენ მოუწოდებს. და არათუ მოუწოდებს, არამედ საბოლოო ჯამში სრულიადაც გრძალავს და აგერ ნათელი მაგალითიც, როცა მაკდონალდსის დირექტორს ერთ კონკრეტულ თანამშრომელთან არ დააცალეს არანაირად ეს პირადი ურთიერთობა და მას ჩაუთვალეს, რომ ის გაცილებით მეტ ყურადღებას აქცევდა ერთ კონკრეტულ თანამშრომელს, თუმცა მასთან სამსახურებრივი რომანი ყოფილიყო. ერთი ალბათ და ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი ამ ყველაფერში ის გახლავთ, რომ მაკდონალდსის უკვე ყოფილი დირექტორი, რომელიც გაუშვეს თანამდებობიდან, სტივ ისტერბროკი, უცოლოა. დაუოჯახებელია. დიახ, აი ესე უცოლოებზეც გავრცელდა იგივე. გაუშვეს კომპანიიდან, აი ესეთია კორპორატიული კულტურა კომპანიაში, ხო და ეხლა ვიდრე ავღადავებული ვარ ამ დილა ადრიან ბოლომდე და მე სექსისტობაში თუ 1000 უარეს უბედურებაში დამდეს ბრალის ჯობს აქვე დავასრულო ეს სევდანარევი ისტორია მაკდონალდსის საკმაოდ წარმატებული მენეჯერისა. ქართულ ბიზნეს ამბებზეც გადავიდეთ. ქართული კომპანია ცივი ყველი, მინდა პირადად ჩემი და BMG სახელით მიულოცო წარმატება. კომპანია ცივმა ყველმა პროდუქცია ექსპორტზე დუბაიში და უკვე შეერთებულ შტატებშიც კი გააგზავნა. კომპანიის დირექტორი გიორგი ღაღაშვილი ბრძანებს, რომ დღეს ქართულ ბაზარზე ძის დეფიციტია, შესაბამისად ამ ორ ქვეყანაში ყველის მცირე პარტია გაიგზავნა. ღაღაშვილი ადასტურებს, რომ ქართულ ყველზე მოთხოვნა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მაღალია და უმთავრეს პრობლემად რძის ძალზედ მცირე მოცულობებია ქვეყანაში, ნატურალურ რძეზეა საუბარი. ანუ საქართველოში იქიდან გამომდინარე, რომ ფიზიკურად არ არის მსხვილფეხა საქონელი, სხვა შემთხვევაში მოცულობებიც გაიზრდებოდა და შესაბამისად ექსპორტიც ბრძანებს გიორგი ღაღაშვილი. შეერთებულ შტატებში მცირე მოცულობის გაგზავნაც რომ გაიზარდოს და ზოგადად რომ გაიზარდოს ეს მოცულობა და წარმოების მოცულობა, მათ შორის სათა ევროკავშირის ქვეყნებშიც შეძლოს კომპანია ცივი ყველის პროდუქციის გატანა. მე წარმატებები მინდა უსურვო გიორგის, მის პარტნიორებს, მთელ გუნდს, ველით მათ მომავალში საქმიანი დილის სტუდიაში, BMG-ს ეთერებში, რომ მეტად საგნობრივად ვისაუბროთ არსებულ პრობლემებზე. კიდევ ერთი წარმატება და ქართული წარმატება მინდა გაგიზიაროთ, ქართული სნეკი, ანუ ეგრეთ წოდებული გათანამედროვებული ტყლაპი ბაზარზე 2020 წლიდან გამოჩნდება. კომპანია გრეიფის ხელმძღვანელი სოფო გოგელია BMG-სთან ამბობს, რომ დიდი ალბათობით ქართულ სნეკს მსგავს იმპორტირებულ პროდუქტებზე უფრო დაბალი ფასი ექნება. ნახოთ და დაველოდოთ მას ჯერ დახლებზე და ქსელში.
ამასთან ადგილობრივის გარდა გრეიფი წარმატებით პორტირებს და მუშაობს საექსპორტო მიმართულებითაც. თათარის პირველი პარტია უკვე გაგზავნილია ლიეტუვაში და ის ევროპის ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო ქსელის ლიდლის სუპერმარკეტებში გაიყიდება. ლიდლის საშუალებით ვაპირებთ ასევე პროდუქციის ექსპორტი მთელი ევროპის მასშტაბით განხორციელდეს. ასეთი ამბავი არის ეს ამბავი ბოლო გრეიფის ირგვლივ ნამდვილად არ არის. გრეიფმა ამერიკულ კომპანია ტატაპელასთანაც გააფორმა ხელშეკრულება და კონტრაქტის თანახმად პროდუქტი ნახევარფაბრიკატის სახით დამზადდება საქართველოში, რის შემდეგაც უკვე შეერთებულ შტატებში გაიგზავნება, სადაც შეიფუთება და გაიყიდება. ასეა ბატონო, მე და ალბათ გეგონათ რომ დავასრულებ კიდე გრეიფზე და ქართულ სნეკზე საუბარი, ცდებით. ან ციხისთავმა სრული ინფორმაცია მოამზადა BMG-ისთვის და შეერთებული შტატების გარდა ამ კომპანიამ გრეიფის მოლაპარაკებები ფრანგულ კომპანიასთანაც მიმდინარეობს და სხვა სამომავლო გეგმებიდან დაფასებული თათარის მწარმოებელმა კომპანია გრეიფმა ნატახტარში ახალი საწარმომშენებლობა უკვე დაიწყო და 2020 წლიდან კომპანია საწარმოო პროცესს ნატახტარში გააგრძელებს. საწარმო საწყის ეტაპზე 20-30 ადამიანის დასაქმებას შეძლებს და მისი საინვესტიციო ღირებულება $100,000 ფარგლებშია. ასეთი ამბებია ჩემო ბატონო და ეს იმ ფონზე რომ საქმის ბოლო ინფორმაციით ოქტომბერში საქართველოში ფასების საერთო დონე დაახლოებით 7%-ით არის გაზრდილი, რა ზომის ინფლაციაც ქვეყანაში 2017 წლის შემდგომ არ ყოფილა. საქმის მონაცემებით ინფლაციის ზრდაზე ყველაზე დიდი გავლენა სურსათის და უალკოჰოლო სასმელების გაძვირებამ გამოიწვია. ცალკეული სასაქონლო ჯგუფების მიხედვით ოფიციალური მონაცემები შემდეგია: სურსათის და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ზრდა 13.5%, ეს წლიური ინფლაციაზე 4.2% პუნქტით აისახა და ფასები მომატებულია შემდეგ ქვეჯგუფზე: ხილი და ყურძენი თითქმის 27%, რძე, ყველი და კვერცხი 16%-იანი მატება, ანალოგიურად თევზეულზე 15%-იანი მატება ხორცზე და ხორცის პროდუქტებზე, შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული 13.7, ბოსტნეული ბახჩეული 12.4 და პურ პროდუქტები 11%-იანი მატება. ალკოჰოლურ სასმელებზე, სადაც ასევე თამბაქოს ჯგუფი არის კლასიფიცირებული, ზრდა არის თითქმის 14%-იანი. ეს თითქმის 1%-ით აისახა წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელში, ამას სტატისტიკა ამბობს. ფასები მომატებულია თამბაქოს ნაწარმზე თითქმის 27% და ასევე ალკოჰოლურ სასმელებზე 3%. ხო, დასვენებიდან, გართობიდან და კულტურიდან აქაც მატება ფასები 7.3%, შესაბამისად 51.1 პუნქტით არის ეს ყველაფერი ასახული ინფლაციაში და მომსახურებაზე ასევე გაიზარდა ფასები, გასართობდა კულტურის მომსახურებაზე 6.3%. ჯგუფში ფიქსირდება 3%-იანი მატება ტრანსპორტზე, რაც 36.1 პუნქტით აისახა ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე და ჯგუფში ფასები გაიზარდა სატრანსპორტო საშუალებების შეძენაზეც 8.1%-ით, ექსპლუატაციის ხარჯები 3.1 და 1.7 მომსახურებაზე. სასტუმრო, კაფეები, რესტორნები 7%-იანი მატება, ეს 3.1%-ით აისახა მთლიან ინდექსის დაში და ჯგუფში ფასები გაიზარდა საზოგადოებრივ კვებაზეც 8.3%. საკამათო მეთოდოლოგიით დათვლილი და ძალიან პირობითი მონაცემებით, რომელიც სხვადასხვა პარამეტრის მიხედვით არის გასაშვალოებული, ეს მონაცემები ცხადია ცდება ამ დათქმების გამო, გასაშვალოებულს და დათვლის მეთოდოლოგიიდან გამომდინარე, სრულიად იმ რეალურ სურათს ბაზრებსა და მაღაზიებში, რაც რეალურად გვაქვს. გუშინ ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს სავალუტო ფონდის მისიის შეფმა, მერსედეს ვერა მარტინმა. მას გვერდს უმშვენებდნენ ფინანსთა მინისტრი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. თემა მისიის მორიგი მიმოხილვის დასრულებას ეხებოდა. ამაზე მეც ანა ლაპიაშვილი გეტყვის, თუმცა მე მინდა მანამდე მოვისმინოთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის და ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განმარტებები და შეგონებები, რატომ გაიზარდა ინფლაცია და რას აპირებს რეგულატორი და მთავრობა ამ მიმართულებით. ლარის გაუფორსების კვალდაკვალ მოხდა ასევე ინფლაციური ესე ვთქვათ პროცესების გააქტიურება, მოდი ესე ვთქვათ,
ნიშნულები არ არის საგანგაშო, თუმცა ეროვნული ბანკი უკვე მოახდინა რეაგირება ეროვნულმა ბანკმა, საკმაოდ ეს თქო მძლავრი და ეფექტური ნაბიჯები გადადგმა ჩემი აზრით და არანაირი საფუძველი არ აქვს, რომ არ დავიჯეროთ ის, რაც ბატონმა კობამ თქვა, რომ იმ წლის გაზაფხულისთვის მოხდება პრაქტიკულად ინფლაციის ნიშნულამდე მიზნობრივ ნიშნულამდე დაყვანა და შემდგომში გააგრძელებს ქვემოცვლას. ფიქრობთ, რომ აი სწორი რეაგირებით აბსოლუტურად მივაღწევთ იმ შედეგს, რომელიც არის საჭირო, მაგრამ ზოგადად უფრო მნიშვნელოვანია თუ რამდენად მნიშვნელოვნად ახერხებს ქვეყანა და ქვეყნის ეკონომიკა გადატანას ასეთი შოკების, ეკონომიკური ზრდა საკმაოდ კარგი ქვეყანაში გრძელდებოდა, ხოლო ინფლაციის იზრდა, რაც არის დღესდღეობით, ეს არის გამოწვეული კურსის გაუფასურებით, რომელიც თავის მხრივ არის გამოწვეული რუსეთიდან ფრენების აკრძალვის გამო მიღებული ნაკლები ტურისტული შემოსავლები და უარყოფითი მოლოდინებით და აუცილებლად შემდეგ წელს და საშუალოვანი პერიოდში ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იქნება. ამავე თემაზე სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა მერსტეს ვერა მარტინმა ჟურნალისტების მიერ დასმული კითხვის აპასუხოდ თქვა, რომ მიმდინარე წლისათვის ინფლაციის პროგნოზი 7,2%-მდე გაიზრდება. ამასთან ფონდი ინფლაციის კლებას უკვე 2020 წელს პროგნოზირებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს 2020 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. ეს უკვე ოფიციალური დოკუმენტებით. საერთაშორისო ორგანიზაცია ვარაუდობდა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა იქნებოდა 4,8%, განახლებული პროგნოზის მიხედვით კი ეკონომიკური ზრდა მიმდინარე წელს 4,3%-ია ნავარაუდები. 2019 წლისათვის ეს პროგნოზი 6,1%-ს შეადგენს. რაც შეეხება თავად სავალუტო ფონდის მისიის პროგრამას, როგორც გიორგი აღნიშნა, მისი ვადა გახანგრძლივდა და ჩამოსარეცხი თანხა გადანაწილდება სწორედ ახალ ვადაზე. ეს შეთანხმება საჭიროებს დამტკიცებას სავალუტო ფონდის ხელმძღვანელებისა და სავალუტო ფონდის აღმასრულებელთა დირექტორთა საბჭოს მიერ. საქართველოს საკითხს საბჭო დეკემბერში განიხილავს. სწორედ და მიმოხილვის წარმატებით დასრულების შემდეგ საქართველოსთვის ხელმისაწვდომი გახდება 41,600,000 დოლარი. შედეგად მთლიანი ჩამორიცხვები გაფართოებული დაფინანსების ფარგლებში გაუტოლდება 259,9 მილიონს. პროდუქტიული განხილვების შედეგად საქართველოს ხელისუფლებასა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიას შორის მიღწეული არის შეთანხმება საქართველოში გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მხარდაჭერები პროგრამის მეხუთე მიმოხილვის დასრულებაზე და ამავე პროგრამის 1 წლით გაგრძელებაზე. ეს შეთანხმება საჭიროებს დამტკიცებას საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელობისა და ასევე აღმასრულებელ დირექტორთა საბჭოს მიერ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭოს საქართველოს საკითხს ამ წლის დეკემბერში განიხილავს. ამ მიმოხილვის წარმატებით დასრულების შემდეგ საქართველოსთვის ხელმისაწვდომი გახდება 20 მილიონი ესდერი. ამით მთლიანი ჩამორიცხვები საქართველოში გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მხარდაჭერილი პროგრამის ფარგლებში 180 მილიონ ესდერს გაუტოლდება. პროგრამის 1 წლით გაგრძელება მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის საგარეო შოკის ფონზე ეკონომიკური პოლიტიკის სანდოობის გაზრდის თვალსაზრისით. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რეგიონში არსებულ არასტაბილურ სიტუაციას და ეგრეთ წოდებულ სავაჭრო ომების მზარდ გავლენას გლობალურ ეკონომიკაზე. ინფორმაციისათვის პროგრამის 1 წლით გაგრძელება ნიშნავს დამატებით 2 მიმოხილვის ჩატარებას. ხოლო რაც შეეხება საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან მისაღებ თანხას, ის არ გაიზრდება და უცვლელი დარჩება. მთლიანად ჯამში პროგრამით გათვალისწინებულია ორგანიზაციაში ქვეყნის კვოტის 100%-ის, ანუ დაახლოებით 290 მილიონი ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის ოდენობის თანხების მიღებას. ამ ეტაპისათვის დაახლოებით 208 მილიონი დოლარია მიღებული. რატომ დაგჭირდა ვადის გახანგრძლივება და პროგრამით გათვალისწინებული თანხის ათვისებისათვის ახალი გრაფიკის დამტკიცება? ამაზე კობა გვენეტაძემ კითხვამდე წინსწრება თქვა, რომ ეროვნულმა ბანკმა პროგრამით გათვალისწინებული ყველა კრიტერიუმი შეასრულა. მაკროეკონომიკური პოლიტიკისა და პროგრამის ფარგლებში გატარებული რეფორმების დამსახურებით ეკონომიკამ შეეძლო ბოლო პერიოდის უარყოფითი შოკი მინიმალური დანაკარგით გადაელახა.
კერძოდ, რუსეთიდან ფრენების აკრძალვის ფრონზე ტურიზმის სექტორიდან შემცირებული შემოსავლების მიუხედავად საგარეო მოთხოვნა ძლიერი რჩება. ეკონომიკური აქტივობა სტაბილურად იზრდება, რაშიც საგარეო სექტორს მნიშვნელოვანი დადებითი წვლილი შეაქვს. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი წლის პირველ ნახევარში ისტორიულად დაბალი იყო და მოსალოდნელია, რომ მთლიანად წლის განმავლობაში წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. თავის მხრივ, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაუმჯობესება მომავალში საქართველოს ეკონომიკაზე საგარეო შოკების გადმოცემის სიძლიერეს შეამცირებს. ჯამში სავალუტო ფონდის მხრიდან ამ პრესკონფერენციაზე მთავრობის მუშაობის მიმართ პრეტენზიები ფაქტობრივად არ იყო დაფიქსირებული და დადებითად იყო შეფასებული ყველა ეს მაკროეკონომიკური პოლიტიკის შესაბამისად თამდევი პროცედურა, რომელიც მთავრობის და ეროვნული ბანკის მხრიდან არის გატარებული და ის ნაბიჯი, რომელიც მათი მხრიდან გეგმაშია გაწერილი. ახლა უკვე დრო არის, რომ სხვა ამბებსაც გადავხედოთ. საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი არ გამორიცხავს, რომ საარსებო მინიმუმის გაანგარიშების მეთოდოლოგია გადაიხადოს ან საერთოდ გაუქმდეს. ეს პროექტის განმახორციელებელი კომპანია ნესკრა ჰიდროკი მესტიის მუნიციპალიტეტის ჭუბერისა და ნაკრას ადმინისტრაციულ ერთეულებში ახალგაზრდებს პროფესიული განვითარებისათვის ანაზღაურებადი სტაჟირების გავლას შესთავაზებს. ახალციხეში ნატურალური წვენის და სიროფის საწარმო აშენდა, რისთვისაც 690,000 ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა და დაახლოებით 30-მდე ადამიანის დასაქმებაა შესაძლებელი. ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების 2019 წლის მესამე კვარტალის ფინანსური მაჩვენებლები განაახლა. 8 ყველაზე მომგებიანი ბანკის წმინდა მოგებამ ჯამში 631,814,042 ლარი შეადგინა. მთლიანი საბანკო სექტორის მოგება კი 645,825,038 ლარი იყო. ანგარიშგებების მიხედვით მესამე კვარტალში ყველაზე მეტი მოგება TBC ბანკს ჰქონდა, რომლის წმინდა მოგებამაც ამ პერიოდში 268,253,289 ლარი შეადგინა. დარეზერვებამდე წმინდა მოგებამ 463,279,200 ლარი. მის მიერ გადახდილმა მოგების გადასახადმა კი 26,709,179 ლარი დააფიქსირა. მას საქართველოს ბანკი მოსდევს, რომელსაც მესამე კვარტალის მონაცემებით 262,755,787 ლარის ოდენობის წმინდა მოგება დააფიქსირდა. დარეზერვებამდე მოგებამ 418,489,488 ლარი შეადგინა და მოგების გადასახადის სახით ანგარიშგებიდან ბანკმა 27,500,000 ლარი გადაიხადა. წმინდა მოგების თვალსაზრისით ამ ორ ბანკს მნიშვნელოვნად ტერაბანკი ჩამორჩება, რომელიც მომგებიანი ბანკების რეიტინგში მესამე პოზიციაზეა. მისმა წმინდა მოგებამ ამ პერიოდში 20,360,353 ლარი შეადგინა. მეოთხე და მეხუთე პოზიციებს რეიტინგში ქართულ და კრედო ბანკი იკავებენ. წმინდა მოგება ამ წლის პირველ სამ კვარტალში შესაბამისად არის 18,894,816 და 17,750,855 ლარი. კრედო ბანკს მცირედით ლიბერთი ბანკი ჩამორჩება, მისი წმინდა მოგება ამ პერიოდისათვის დაახლოებით 16 მილიონს აჭარბებდა, მას 14,303,823 ლარიანი წმინდა მოგებით ბაზის ბანკი მოჰყვება. მცირედით ჩამორჩება უკვე ბაზის ბანკს პროკრედიტი, რომლის წმინდა მოგებაც ამავე პერიოდში იყო 13,313,559 ლარი. სხვა კომერციული ბანკების წმინდა მოგება კი ამ 7-თან შედარებით მცირე არის. ზამთრის მოახლოებამ საქართველოს ენერგეტიკის რისკები გაზარდა, ენერგოუსაფრთხოება, დამოუკიდებლობა და მომარაგება სამივე ფაქტორი კიდევ უფრო მწვავე პრობლემად იჩენს თავს საქართველოსათვის. ოფიციალური სტატისტიკა აჩვენებს, რომ გასულ თვეს ქვეყნის ელექტროენერგიის დეფიციტის 99% მაგალითად რუსეთიდან არის შევსებული და მხოლოდ 1% მივიღეთ აზერბაიჯანიდან. სიჩქარის გადაჭარბებაზე სანქციები მკაცრდება. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნინო ჯავახაძემ თქვა, რომ სიჩქარის გადაჭარბებაზე იქნება ახალი ჯარიმები. უწყებას ამასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებები მომზადებული აქვს, რომელიც ჯერ მთავრობა, შემდეგ კი უკვე პარლამენტს უნდა წარუდგინონ. ცვლილების მიხედვით ასევე ეს ცვლილებები შეეხება ეგრეთ წოდებულ ჭკვიან კამერებზე ქულათა სისტემის მიბმასაც და თუ კი მძღოლი სიჩქარის გადააჭარბებს, მაშინ გაზრდილ ჯარიმასთან ერთად ავტომანქანის მფლობელს მართვის მოწმობაზე ქულები შესაბამისად დააკლდება.
ხოლო ალკოჰოლური თრობის ქვეშ ავტომანქანის მართვაზე ჯარიმები ასევე სრულებას ექვემდებარება და 1 წლის განმავლობაში თუ მძღოლი ორჯერ დაჯარიმდება, მის მიმართ ადმინისტრაციული პატიმრობა შემოდის. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომზადებული აქვს შესაბამისი სრულებათა პაკეტი, რომელიც სიმთვრალეზე ჯარიმის დიფერენცირების პრობლემის, ანუ სისხლში ალკოჰოლის რაოდენობის შესაბამისად მოხდება. უფრო კონკრეტულად, მაგალითად, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ დიფერენცირებული ჯარიმები არის 2 ეტაპიანი, რაც უფრო ნაკლები იქნება სისხლში ალკოჰოლის შემცველობა, შესაბამისად ჯარიმაც ნაკლები იქნება. საერთო ჯამში კი უწყობა გეგმავს, რომ ალკოჰოლური თრობის ქვეშ ავტომანქანის მართვაზე სანქციები იყოს მკაცრი, მათ შორის სამართალდარღვევის გამო მართვის მოწმობის ჩამორთმევის ნაწილიც კიდევ უფრო მკაცრად დარეგულირდეს და მინისტრის მოადგილის განმარტებით, თუ თრობის ქვეშ ავტომანქანის მართვაზე სანქციის სახით შემოდის ადმინისტრაციული პატიმრობა, ეს გულისხმობს იმას, რომ 1 წლის განმავლობაში ორჯერ ერთი და იგივე ფაქტზე საპატრულო პოლიციის მხრიდან აღმოჩენის შემთხვევაში შესაძლოა არის, რომ 15 დღემდე პატიმრობას დაექვემდებაროს მძღოლი. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო განათლებისა და მეცნიერების ქალაქის პროექტის ფარგლებში თბილისსა და ბათუმში კომაროვის სკოლის 2 ფილიალს აშენებს და როგორც სამინისტრო აღნიშნავს, თბილისში დიდი დიღმის ტერიტორიაზე განათლებისა და მეცნიერების ქალაქში მშენებლობა 1 კვირაში უკვე დაიწყება, 2020 წლის ივლისში კი ის დასრულდება. ბათუმში განათლებისა და მეცნიერების ქალაქის კომპლექსის ფარგლებში კომაროვის სკოლის მეორე ფილიალის და საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა კი დაახლოებით 1 თვეში უნდა დაისტარტოს და 2020 წლის სექტემბერში დასრულდეს. კომაროვის სკოლის ეს ფილიალი 250 მოსწავლესია გათვლილი. და ვიდრე ამედის პროგნოზს გაგაცნობ, ძალიან კარგი ამბავი გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლებისათვის სამშაბათ დილის განწყობის შესაქმნელად. საქართველოში შტატების საელჩოს ინფორმაციით IAIF-ის კონკურსში გუნდმა გაიმარჯვა საქართველოდან. საელჩოს ოფიციალურ Facebook გვერდზე გამარჯვებულებს ულოცავენ და აღნიშნავენ, რომ დევნილი ახალგაზრდებისათვის რობოტიკის, პროგრამირებისა და სხვა ზუსტი მეცნიერებების შესწავლის პროექტი მსოფლიოს 1400 პროექტიდან არის შერჩეული. ეს ყოველწლიურ კონკურსს წარმოადგენს, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამერიკული გაცვლითი პროგრამების მონაწილეებს უფინანსებს გლობალური გამოწვევების საპასუხო პროექტებს და ულოცავთ გამარჯვებულებს საქართველოდან განსაკუთრებით. ახლა კი ამედის პროგნოზს გავეცნოთ, გარემოს ეროვნული სააგენტო გაწვდის ჩვეულად ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც ამედი განპირობებული იქნება კასპიის ზღვის აღმოსავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, დრო გამოშვებით პრობლემების მომატება ან ავარაუდები უმეტესად უნალექოთ, ზოგან შესაძლოა იყოს ნისლი, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ხარი და ზოგან გაძლიერდება. როგორი იქნება ქალაქების მიხედვით დღეს ტემპერატურა, ამას გრაფიკზე დაინახავთ, შემდეგ გადავხედავთ ფრენების განრიგს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით.
დილიდან TBC ლიზინგის მორიგ წარმატებულად დასრულებულ გარიგებაზე უნდა დავიწყოთ თქვენთვის ამბის მოყოლა. პროპარკომ TBC ლიზინგ საქართველოს უმსხვილეს სალიზინგო კომპანიას 9 მილიონი ევროს ფინანსური რესურსი გამოუყო. TBC ლიზინგი ამფინანსებს მცირე და საშუალო ბიზნესის პირდაპირ აქტივების დასაფინანსებლად გამოიყენებს. და მეტი გვექნება ამ თემასთან დაკავშირებით სასაუბრო, რადგან როგორ გადანაწილდება თანხები, რა პრინციპით შეარჩევს TBC ლიზინგი ბიზნესებს და რა მოცულობის გავლენა იქნება 9 მილიონის მოზიდვას ამ პერიოდში, აი ამ დროში, ამ ქვეყანაში, ზოგადად მთლიანად დასაქმების ბაზარზე, ამაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, აუცილებლად ვისაუბრებთ თავად TBC ლიზინგის პორტფელიოზეც, პროპარკოს როგორ თქვა, ალბათ გეოგრაფიაზე, რომელიც ახლო აღმოსავლეთის თემას ბოლო წლები არ ითვალისწინებდა და რეალურად საქართველოს გაჩნდა როგორც პრეცედენტი ამ ყველაფრისა. კარგი, მე მეტი არ მინდა, იმიტომ რომ ბევრი მაქვს სასაუბრო გაგა გოგუასთან. გაგა ჩვენთან ერთად არის, იგი TBC ლიზინგის გენერალური დირექტორია, ჩვენი მაყურებელი იცნობს და დღეიდან უკვე მაყურებელი ნუგზარ ლოლაძესაც გაიცნობს, იგი TBC ლიზინგის ფინანსური დირექტორია. დილა მშვიდობის. მადლობა მომბრძანებისთვის. მართლა მაგარი ამბავია, დავიწყოთ იქიდან, რომ ნებისმიერი ესეთი თანხის მოზიდვა გაგა ამ სიტუაციაში, რომელიც საკმაოდ გართულებულია უკვე და ბევრი მიზეზის გამო, ამაზე საუბარი არ მინდა. და კიდევ უფრო საჭიროს ამაზე. კი, როდის დაიწყო პროპარკოსთან ბოლაპარაკებები TBC ლიზინგმა და როდის დაასრულა კი ხვდებით ახლა აქ ერთად. მოდით სანამ ამ ტრანზაქციასთან დაკავშირებით დავიწყებ, მინდა აღნიშნო ლიზინგის ბაზრის განვითარება ჩვენს ქვეყანაში. კი ბატონო. რას უწყობს ხელს ლიზინგის ბაზრის განვითარება და ჩვენი კომპანიის შესახებ და შემდგომ ტრანზაქციებზე არის მოგახსენეთ. ბოლო 2 წლის განმავლობაში ლიზინგის ბაზარი გაიზარდა 2-ჯერ. ესე იგი, ეს ციფრებში რო ავსახოთ, ეს არის წლის ბოლოს უკვე 500 მილიონი, 9 მილიარდი იქნება ჩვენს ქვეყანაში ლიზინგის ბაზარი. საკმაოდ მნიშვნელოვანი ციფრია და ამის მიღწევა ესეთი ადვილი არ ყოფილა. 2 წლის წინ ეს იყო ამის 9. ამ ბაზარზე ჩვენი კომპანია ლიდერი და წარმოადგენთ 70% ბაზრის წილის. ვართ პირველები, ასევე ჩვენი პორტფელიოზეც რო ვილაპარაკოთ, ეს არის წლის ბოლოს 350 მილიონი, ანუ ჩვენც დაახლოებით 2-ჯერად გაზრდილი, დაახლოებით 2-ჯერად გაზრდილი, რომელიც 2 წლის წინ 174 მილიონი იყო ჩვენი პორტფელი. რას ნიშნავს ეს ციფრები? ანუ ეს მხოლოდ ჩვენთვის არ არის. ეს არის ჩვენს ქვეყანაში პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში ჩადებული თითეული თეთრი, ანუ პირდაპირ ინვესტიცია, რომელსაც TBC ლიზინგი და ლიზინგის ბაზარი თვითონ ახორციელებს. კერძოდ ეს არის აქტივების შესყიდვა, რომელიც არის მთელი ეკონომიკის სექტორი, ყველა სექტორში აბსოლუტურად. ეს არის სამედიცინო სექტორი, ეს არის ტურისტული სექტორი, ეს არის სამშენებლო სექტორი, აგროსექტორი, ფაბრიკა ქარხნები, წარმოების სექტორი და ახალი მანქანების სექტორი, რა თქმა უნდა, ენერგეტიკა, კავშირგაბმულობა, ახალი მანქანების სექტორი, აქ მე მინდა აღნიშნო ჩვენი კომპანია არის პირველი გაყიდვებით მთელ საფინანსო ბანკებთან და ფინანსურ ინსტიტუტებთან შედარებით ახალი მანქანის გაყიდვებში და ყველაზე თავად კიდევ ვაფინანსებთ სტარტაპებს, რა თქმა უნდა და პირველი ჩვენთვის არის ის, რომ თითეული თეთრი კი აღნიშნავდა და მეორე უფრო ეს არის ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში პირდაპირ ინვესტიცია არის ეს არის შექმნილი ქარხნები, ფაბრიკები, მცირე მეწარმეები, სამედიცინო სექტორი და ასე შემდეგ. ტექნიკაზე ვსაუბრობთ ერთ-ერთი მძიმე, რა თქმა უნდა, მძიმე ტექნიკა და სამშენებლო სექტორი ვახსენეთ. და ამას ახერხებთ უკვე 5 ფილიალით და თანამშრომელთა რაოდენობა 100-ზე ავიდა უკვე, კი ბატონო. ამას ვახერხებთ, იმიტომ რომ ჩვენ უკვე შეიქმნა პროდუქტები და ქართულმა ბიზნესმა მიხვდა, რომ და უკვე ლიზინგი არის მათთვის მიმზიდველი, მოქნილი, იაფი და ეს იაფი და ეს მიმზიდველობა გამოწვეულია თუნდაც იმ რესურსების მოზიდვით, რომელიც ჩვენ ვახორციელებთ, მინდა აღნიშნო შემდგომ უზარიც ლაპარაკებს ამას, რომ ჩვენი პორტფელი მოზიდული რესურსების არის ჯამში 300 მილიონი, საიდანაც 60% არის უცხოური რესურსი. რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენს მეწარმეებს გადავცეთ ეს რესურსი უფრო იაფ ფაში, ვიყოთ უფრო მოქნილები და სწრაფად მოვესახოთ. ლიზინგი რა არის, რომ ეს არის სწრაფი მომსახურება, ეს არის იაფი მომსახურება, მომგებიანი მომსახურება და მოქნილი პროდუქტები, რომელთაც ჩვენი პარტნიორები, ჩვენი კლიენტები სარგებლობენ ეხლა. საომავლოდ ჩვენი კომპანია აპირებს, რომ ეს პორტფელი გაზარდოს
60%-ით, ანუ რაც ახლა ბაზარია 500 მილიონი დაახლოებით მაგხელა პორტფელი დავიკავოთ უკვე ბაზარზე. კი ბატონო, ეს არის ძალიან დიდი ერთ წელიწადში, ანუ მომავალ 20-20-ში და გვექნება დაახლოებით რამდენი, იმიტომ რომ დიდი იმედები და ძალიან დიდი განაცხადია, ასე ვთქვათ, გაკეთებული ამ კუთხით. და გვინდა რომ შექმნათ როგორც ადამიანს ჭირდება ჰაერი. რომ ყველა ბიზნესი საქართველოში ხო ზუსტად ესევე ჭირდებოდეს ლიზინგის პროდუქტი და ამის ტენდენცია აქ უკვე რისკებში პრინციპში დაგანახეთ და ვიდრე გავაგრძელებთ თქვენ ძალიან ბევრი მიმართულება ჩამოთვალეთ და ყველაზე მსხვილი პორტფელი მაინც რომელ ყველაზე მსხვილი პორტფელი არის წარმოებაში ჩვენ ჩართულები ვართ ეკონომიკის სამინისტროსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ყველა დაფინანსების პროექტში ასე ვთქვათ და წარმოება ამის შემდეგ მოდის სამშენებლო სექტორი, ამის მერე მოდის ახალი მანქანების სექტორი, სამედიცინო, ტურიზმი, აი ესეა გადანაწილებული პრინციპში ჩვენი პორტფელი, ანუ პირველი არის წარმოება. ამ 9 მილიონის დანიშნულება 9 მილიონის დანიშნულებაზე უკვე უგზარი გააქვს ტრანზაქციასთან როგორ მივედით ამ 9 მილიონამდე მაშინ ამით დავიწყოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ხარია რომ მივედით და ხო, ან კაი არის რომ მივედით, იმიტომ რომ რეალურად დავიწყეთ ანუ მოლაპარაკება სადღაც 1 წლის წინ ამ საფინანსო კომპანიასთან, ასე ვთქვათ, ანუ საფინანსო მოდით ესე ვთქვათ, არის საფრანგეთის ასე ვთქვათ, განვითარების აგენტოს შვილობილი უმსხვილესი საფინანსო კომპანია, რომელთანაც ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები 1 წლის განმავლობაში მიდიოდა, რომელიც წარმატებით დასრულდა და ითვალისწინებს 9 მილიონის ასე ვთქვათ, ანუ ევროს საკრედიტო რესურსის მოზიდვას, რომელიც არის უნდა ითქვას, რომ მულტის ავალიტო, რაც დამატებითი მოქნილობას გვიქმნის იმასთან დაკავშირებით, რომ უფრო მოვერგოთ ჩვენ კლიენტს და ანუ იმ ვალუტაში შევთავაზოთ დაფინანსება, რომელშიც ასე ვთქვათ, მას აქვს უფრო მეტი კომფორტი. და ასევე უნდა ითქვას, რომ ანუ ეს ასე ვთქვათ, საკრედიტო რესურსი თვალისწინებს ადგილობრივ ჰეჯინგსაც, ანუ შეგვიძლია მაგალითად ანუ უცხოურ ვალუტაში წამოვიღოთ და თქვათ, ანუ იგივე ადგილობრივ ვალუტაში ლარშიც ანუ ადგილობრივ ბანკებთან ვითანამშრომლობთ, რაც დამატებით ასე ვთქვათ, ანუ გვაძლევს საშუალებას, რომ ადგილობრივი ბაზარიც განმოვითაროთ რა. ეს კომპანია პროპარკო უნდა ითქვას, რომ ძირითადად როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახლო აღმოსავლეთში ასე ვთქვათ, ინვესტიციები უკვე ახალი პერიოდი არის, რაც დაიწყოს, ანუ დიდი ხნის ანუ ინვესტიციები არ აქვს და ძალიან მისასალმებელია ეს ფაქტი, ძირითადად ანუ ლათინურ ამერიკაში, აფრიკაში აზიაში ანუ აკეთებდა განვითარებად ბაზრებში ინვესტიციას. მათი მთავარი მიზანი არის რომ შექმნან ასე ვთქვათ ანუ მდგრადი განვითარების ანუ გარანტი იყოს ანუ კერძო ბიზნესისთვის ამ რეგიონებში და ძირითადი ინტერესი არის განახლებადი ენერგიები, ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება, ასევე არის წარმოება, ასევე არის ტექნოლოგიები და რაც თავარია არის ანუ პასუხისმგებლობითი დაფინანსების ასე ვთქვათ ერთ-ერთი პიონერი კომპანია და მათ შორის საქართველოშიც ეს ინვესტიცია მოხმარდება იდეაში პასუხისმგებლობით დაფინანსებას, რომელიც თავის მხრივ მცირე და საშუალო ბიზნესის კომპანიების დასაფინანსებლად იქნება. მიზნობრიობა ამ შემოლაპარაკებებისას დაგედასტურებინათ და თქვათ ის სფეროები გამოგეყოთ, რომელსაც შემდეგ თქვენ მოახმართ ამ რესურსს. ანუ გაქვთ თუ არა შეზღუდვა, მულტისავალუტო რო არის ეს ერთი პლუსი არის და ძალიან მნიშვნელოვანი პლუსი არის დღეს ქართული კომპანიებისათვის, მაგრამ არის თუ არა გამყოფილი სფეროები, რაზე შეიძლება გადანაწილდეს, ითვალისწინებს თუ არა ეს შეთანხმება ამასაც. დიახ, იდეაში ანუ შეზღუდვის სახით არ გვაქვს, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ამ კომპანიას დიახ, ანუ ჩვენი ინტერესები თანხმედრაში არის, ჩვენც იდეაში პასუხისმგებლობიანი დაფინანსებას და დაკრედიტებას ანუ მომხრეები ვართ და ამ მიმართულებით მიდივართ. შესაბამისად, ჩვენი ინტერესი და თანხმედრა არის ამ მიმართულებით და ანალოგიურად ვეცდებით რომ რა თქმა უნდა ის კომპანიები დავაფინანსოთ, რომელსაც აქვთ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა
აქვთ ასე ვთქვათ, ანუ ორიენტირებულები არიან, ანუ ახალი სამუშაო ადგილების შექმნაში, ან არსებულის შენარჩუნებაში და არიან ასევე ენერგოეფექტურები, უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი მიზანი ამ კომპანიისაც არის და ჩვენი კომპანიისაც, რომ იდეაში, ანუ გარემო, ასე ვთქვათ, გარემო პირობების, ანუ გაუმჯობესება გავაკეთოთ, ანუ იდეაში მაქვს იგივე, ვთქვათ, ნეგატიური ეფექტი, რასაც გლობალურ დათბობას მოყვება, ასე ვთქვათ, მის საწინააღმდეგოთაც მიმართოთ ეს ინვესტიცია, თუმცა ეს რა თქმა უნდა, ანუ კოვენანტის სახით არ გვიდევს ხელშეკრულებაში, თუმცა თანხმედრაშია ჩვენი მიზნები და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ დიახ, ანუ სამუშაო ადგილები ახსენეთ და დაახლოებით თუ გაქვთ გათვლები, აი რა რაოდენობის სამუშაო ადგილის შექმნისათვის შეიძლება იყოს ეს მოცულობის თანხა გათვლილი, იმიტომ რომ პრაქტიკა და ვთქვათ ის პორტფოლი, რომელიც TBC ლიზინგს აქვს, უკვე ალბათ იძლევა შესაძლებლობას, რომ რაღაცა რიცხვებზე გათვლა გქონდეთ. კი ბატონო, მართალი ბრძანდებით. იქიდან გამომდინარე, რომ გამოცდილება გვაქვს მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტებაში, ასე ვთქვათ, ლიზინგის მიმართულებით, დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადღაც average ticket-ის, ასე ვთქვათ, საშუალო სასხის ლიზინგის მოცულობა იქნება 100-დან 150,000 ლარამდე, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ დავაფინანსოთ დაახლოებით 250-დან 300 კომპანიამდე, იმის გათვალისწინებით, რომ ლარებში დაახლოებით 30 მილიონი ლარის, ასე ვთქვათ, ეკვივალენტი თანხა არის, რაც თავის მხრივ, რომ ვთქვათ, საშუალო და მცირე ბიზნესის, ანუ გამოცდილებით არის დაახლოებით 3,000-დან 3,500 ადამიანის დასაქმებაზე მიდის საუბარი, რაც ასე ვთქვათ, არის საკმაოდ შთამბეჭდავი და დიდი მიზანი, ასე ვთქვათ, ანუ რა. ჩვენთვის ეს პირველი ტრანზაქცია არ არის, ანუ როგორც აღნიშნე, ჩვენ მოზიდული სახსრებში დაახლოებით 60% უცხოური ინვესტორების მიერ ჩადებული თანხა ეს დაახლოებით 180 მილიონ ლარს შეადგენს, რომელიც ისევ აღნიშნა, რომ ეს თანხა პირდაპირ საქართველოს ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაში არის შემოსული. ჩვენ კომპანიას გააჩნია დაახლოებით 10,000-მდე კლიენტი, რომელიც სამუშაო ადგილები მიყევს თითო კლიენტის, სადაც 10-დან 15 ადამიანამდე, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ და უწევთ ფინანსურ მოსახურებას. ხო, არც პროპარკოა იოლად მოსალაპარაკებელი იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ მიღმა იმისა, რომ იქ საფრანგეთის განვითარების სააგენტოს დაფუძნებულია, ეს საბოლოო ჯამში მათ შორის იმართება კერძო ინვესტორების მიერ, ეს ფლობელობაშიც არის კერძო ინვესტორების 2016 წელს მარტო კაპიტალი ამ მესაკუთრეებისა პროპარკოსი 700 მილიონ ევროს აჭარბებდა, ეს თითქმის მილიარდზე არის საუბარი და 2019 წლის ბოლოს, ერთი წლის თავზე დასრულება მოლაპარაკებისა 9 მილიონი ევროს მოზიდვისა, ეს გაცილებით მეტი წარმატება არის საქართველოსთვის, ვიდრე მხოლოდ TBC ლიზინგის წარმატება. ეს არის ცალსახად, რომ პროპარკო ჩდება საქართველოს ბაზარზე და საქართველოს ჩდება TBC ლიზინგის სახით პროპარკოს გეოგრაფიაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს მიღმა იმ ყველაფრისა, რაც მისმა მენეჯმენტმა გააკეთა განცხადებები. წელს ამით არ დავასრულეთ. კიდევ გაქვს, ასე ვთქვათ, კარგი ამბები, აუცილებლად მოვალთ იმედი გაქვს. წელით შესაძლებელი გვექნება, ხო, იმიტომ რომ ესეთ დას რაც ახლა დროს თუ გადახვიდავთ ამ ტემპებს, ეს ერთხელ და ვთქვათ, შევჯამებისათვის ვერ გამოდის. მე ვაკვირდები დაახლოებით სიხშირეს. კი ბატონო და ვაპირებ სხვათა შორის სადღაც 15 მილიონამდე დამატებით დოლარის ეკვივალენტ მულტისავალუტო ხაზის ანალოგიური მიზნების წარმოწოს და ანალოგიურად მსხვილი, ასე ვთქვათ, უმსხვილესი, მოდი ვთქვათ, საფინანსო, ასე ვთქვათ, კომპანიებიდან მოზიდვას, რომელიც ანუ წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს და აუცილებლად, ასე ვთქვათ, ანუ გაგაგებინებთ და იმედი გვაქვს, რომ ანუ ასე ვთქვათ, თქვენ სტუდიაში დავაანონსებთ, ასე ვთქვათ, ამ ხელშეკრულებების გაფორმებას, რაც დამატებით ასევე ნიშნავს დამატებით შექმნილ სამუშაო ადგილებს, უფრო მეტ პასუხისმგებლობიან დაფინანსებას, რაც ასევე უნდა ითქვას, რომ ლიზინგის შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ მიზნობრივი, ასე ვთქვათ, დაფინანსება არის, პირდაპირ ინვესტიცია არის ფიქსირებულ აქტივებში, ანუ და ძირითად საშუალებებში, რაც ასე ვთქვათ, ასევე
თანხმედრაშია სახელმწიფოს პოლიტიკასთან თუ გავითვალისწინებთ იგივე სოციალური ასე ვთქვათ ანუ კონცერნები რაც არსებობს ბაზარზე. აქედან გამომდინარე მილიონი ლარი შეიძლება ჯამში პროპარკოს მოზიდულთან ერთად დამატებით გაუჩნდეს ჩვენ რადგანაც პირველი კომპანია ვართ და ბაზისთან ხელა წილით პრობლემი ხო ჩვენი პასუხისგებლობა არის როგორც ქვეყნის ასევე ჩვენი პარტნიორების ანუ კონკურენტები ასე ვთქვათ იმ სალიზინგოების მიმართაც რომ ჩვენ გავჭერით უკვე ეს ხაზი რასაც ქვია უცხოური ინვესტიციები და საკმაოდ დიდი თანხა გამოდის ანუ ჯამში სადღაც 250 მილიონამდე გამოუკვე წლის ბოლოსთვის უკვე მოზიდულის სახსრები რომელიც უკვე გზას უხსნის ჩვენს კონკურენტებს პარტნიორებს დავარქვემათაც, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვქნით ამ ბაზარს და ასე ვთქვათ, ქვეყნისთვისაც და ჩვენთვისაც ეს და ჩვენი მეწარმეების და პარტნიორების და კლიენტებისთვის არის მომგებიანი და უკვე გზას უხსნით ჩვენ ამ იმით, რომ უკვე ეს ბაზარი და ამ ბაზარზე მოთამაშე სუბიექტების დააფინანსონ უკვე უცხოური ინვესტიციებით დაფინანსდნენ. ძალიან მაგარია, ძალიან, იმიტომ რომ არ ვიცი, უნდა ჩაშალოს ალბათ ცოტა მეტი ადამიანებმა, რომ ნახონ, რას ნიშნავს პროპარკოს შემოსვლა, სადაც ფრანგული საფინანსო ორგანიზაციების გარდა უმსხვილესი IFA-ები არიან მოწილეები კერძო სექტორის გარდა და როცა BNP Paribas და უამრავი სხვას ინტერესი არაპირდაპირი, მაგრამ მაინც ჩდება, რომ საქართველოში ფეხი შემოდგეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებები TBC Leasing-ს, წარმატებები საქართველოს აქტუალობის ნიშანია. ცალსახად ეს ასე გამოვიდა. დიდი მადლობა გაგა გოგუას მოსვლისთვის. იგი TBC Leasing-ის გენერალური დირექტორია და შესანიშნავად შედგა ბზარლოლაძის სატელევიზიო დებიუტიც. ესეთი ამბავი. მადლობა, ნუგზარ გელოდებით. წარმატებებს გისურვებთ. TBC Leasing-ის ფინანსური დირექტორი გახლავთ ნუგზარი და დაანონსება ძალაშია და ჩვენც ალბათ უახლოეს მომავალში კიდევ ერთ სასიხარულო ამბავს შემოგთავაზებთ. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილებ სტუმრებს და მალე დაგებრუნდებით. მეტი შემოსავლებით და პირველ სტაბილურს. ინფლაცია 2017 წლის ივნისის შემდეგ რეკორდულ მაჩვენებელზეა. საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის გასულ თვეს, ანუ ოქტომბერში, წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 8%-ით, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 6.9%-ი შეადგინა. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გონიტაძის განცხადებით, არსებული ინფლაციის მაჩვენებელი გაუფასურებული კურსის გამო გვაქვს. ამასთან დაკავშირებით მან მთავრობის ადმინისტრაციაში საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემფასებელი მისიის ბრიფინგზე განაცხადა. ფინანსთა მინისტრ ვანო მაჭავარიანის განცხადებით, ფონდის მიერ მხარდაჭერილმა მაკროეკონომიკურმა და ფისკალურმა პოლიტიკამ საქართველოს ეკონომიკას მისცა საშუალება, რომ რეგიონში განვითარებულ ურთულეს ეკონომიკურ მდგომარეობას გამკლავებოდა. საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელი შეფასებით კი რკინიგზის ზარალი მოცულობითია, მაგრამ სახელმწიფო კომპანიის საოპერაციო საქმიანობა მომგებიანი. სამგზავრო დაჯავშნის პორტალზე expedia.com-ზე აჭარის ტურისტული პოტენციალის ამსახველი სპეციალური გვერდი შეიქმნება. ბორჯომხარაგაულის ეროვნულ ნაკრძალთან ახლოს 2020 წლის ოქტომბრიდან გაიხსნება Best Western Hotels and Resorts ქსელში შემავალი კიდევ ერთი ახალი სასტუმრო საქართველოში. ჩინეთის სამთავრობო დელეგაციის წევრები ტექნიკური დახმარების პროექტის ფარგლებში ტვირთების მონიტორინგის პროცესს გაეცნენ. დელეგაცია შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელი მასპინძლობდა. და დაპირებული ინტერვიუ ანტრეპრენერმა გუშინ ბიძინა ივანიშვილთან ჩაწერილი საკმაოდ ვრცელი საუბრის შინაარსი შემოგთავაზე. ძირითადი თემატიკა მმართველი პარტიის თავმჯდომარესთან საუბრისას მის მიერ უკვე განხორციელებული თუ დაანონსებული საინვესტიციო პროექტები იყო. ვერ ვიტყვით, რომ ეს იყო პოლიტიკისგან დაცლილი საუბარი, მაგრამ თავად ეს საინვესტიციო პროექტებიც ერთგვარი პოლიტიკაა ყოფილი პრემიერისა, რომელიც როგორც თავად ამბობს, არამომგებიან ბიზნეს საქმიანობას ეწევა და ეგრეთ წოდებულ სოციალურ ქველმოქმედებას ახორციელებს. ცხადია, ბიძინა ივანიშვილთან საუბარი იწყება წყალტუბოზე კითხვით და მისი შეფასებით, სად გადის ზღვარი ქველმოქმედებასა და ბიზნეს შორის, რისთვისაც რუსთაველის აფორიზმს იშველიებს ივანიშვილი, რასაც გასცემ შედგება, რაც არის დაკარგულია, როგორც ამბობს, ეს არის მისი ფილოსოფია და ყველაზე დიდ ქველმოქმედებად პოლიტიკაში მოსვლა მიაჩნია. იმ პროექტების შეფასებისას კი, რომელიც ყოფილი პრემიერის მხრიდან ხორციელდება, აღნიშნავს, რომ მოგებისა და მაღალი რენტაბელობის ამოცანები საერთოდ არ არის დასახული, ან მეორე ხარისხოვნად არის მის პროექტებში მიჩნეული. დარბაზის კარი დაკეტეს, სადაც ივანიშვილი იმყოფებოდა.
ბიზნესის თვალსაზრისით ის ინვესტიცია მიიჩნევა ეფექტურად, რომელიც მაღალი რენტაბელობით გამოირჩევა და თუ რენტაბელობა მოკლე დროში იქნა მიღწეული ინვესტიციის ეფექტურობის მაჩვენებელი საგრძნობლად იზრდება. ასეთია ბიზნესის შეფასების კრიტერიუმები და ეს თქვენ ვინც ბიზნესზე წერთ მშვენივრად იცით. ჩვენს ტურისტულ პროექტებში კი ეს ორივე კომპონენტი მოგებისა და მაღალი რენტაბელობის ამოცანები საერთოდ არ არის დასახული, ან მეორე ხარისხოვნადაა მიჩნეული. მოგებაზე გასვლის ვადაც ხომ რენტაბელობის ერთ-ერთი მდგენელია. სწორედ ამიტომ ჩამოყალიბდა ცალკე სტრუქტურა ტურიზმის განვითარების ფონდი, რომელსაც თანაინვესტირების ფონდის სხვა პროექტებისგან განსხვავებით, უშუალოდ ჩვენი ოჯახი უწევს კოორდინირებას. ბიძინა ივანიშვილისაგან ამ ინტერვიუში თანაინვესტირების ფონდის მენეჯმენტმა ქება დაიმსახურა და ისიც გაერკვა, რომ მას ტურიზმის ფონდის პროექტები, რომლებიც სოციალურად ორიენტირებული და დაბალ რენტაბელურია, ფონდის მენეჯმენტს გამოეყო და ამიტომ ცალსახად ვერ უმკლავდება ეს ფონდი და სწორედ ამიტომ მოხდა მისი გამოცალკევება ამ ფონდიდან. ყოფილი პრემიერი ღია და ჩვეულად დაუფარავად ასახელებს იმ მინუსებსაც, რაც მის მიერ განხორციელებულ პროექტებში გარე თვალიდანაც ჩანს და მაგალითად სასტუმრო პარაგრაფი მოჰყავს, რომელიც დამსვენებელს ქართული რეალობისათვის ყველაზე შთამბეჭ და მომსახურებას და სერვისს თავაზობს უდაოდ. სტანდარტული კრიტერიუმებით წამგებიანი პროექტია, როგორც ბიძინა ივანიშვილი ამბობს, საერთაშორისო გათვლებით კი ერთი ნომრის ღირებულება საერთო ინვესტიციის დათვლისას $500 არ უნდა სდებოდეს, რაც ამ პროექტის შემთხვევაში ყოფილი პრემიერის თქმით დღეს ბევრად არის გადაჭარბებული. მაგრამ ამაზეც თავისი პასუხი აქვს. ივანიშვილს აქაც ამბობს, რომ პროექტზე ამხელა თანხის დახარჯვის მიზანი საერთო ტურისტული მოთხოვნის გაზრდისთვის ხელშეწყობას წარმოადგენდა. ხარჯი ამ პროექტზე ისევე როგორც სხვა დანარჩენ საინვესტიციო აქტივობებზე, უფრო სწორად, როგორც ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბრძანებს, ნამდვილად დიდი აქვს გაწეული და საბაზრო ღირებულებას თუ გადავხედავთ, მით უმეტეს ბიზნესმენმა ბიძინა ივანიშვილმა ეს ცხადია თავად უკეთ იცის. ისიც იცის, რომ სხვა ბიზნესებს რომ ამ პროექტების ყიდვის სურვილი გაუჩნდეთ, დახარჯული სრულად ამოღებას ვერ შეძლებს. თავად ამბობს, რომ არც სურს და ენტრეპრენერი მისივე თხოვნით პოტენციური ინვესტორებისათვის ერთგვარ საინვესტიციო შეთავაზებასაც აქვეყნებს და ის AS-ზე გამოიყურება. ბიძინა ივანიშვილი მზად არის $60 მილიონ გაასხვისოს სასტუმრო პარაგრაფი. მასში, როგორც თავად ბრძანებს, უკვე ინვესტირებულია $120 მილიონზე მეტი. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე მილიონი დოლარის ინვესტირებას დამატებით გეგმავს ექსკლუზივებში, რაზეც ინტერვიუში მხოლოდ ნაწილობრივ ისაუბრა. იმავდროულად თუ მყიდველი აუდიტის დასკვნის შედეგად აღმოაჩენს, რომ სასტუმროში ინვესტირებული $120 მილიონიდან რომელიმე და ნებისმიერი ხარჯი არის დაუსაბუთებელი, არამიზნობრივი ან ხელოვნურად გაზრდილი, ივანიშვილი მზად არის ის კონკრეტული თანხაც დააკლოს ნომინალურ და გაცხადებულ ფასს, ანუ დეკლარირებულ $60 მილიონს. იქვე ის ეხება პანორამა თბილისის გახმაურებულ პროექტს, მისი შეძენა შესაძლებელი იქნება 10-დან 30%-მდე ფასდაკლებით და მასზე გავრცელდება იგივე პირობა, რაც პარაგრაფის შემთხვევაში ითქვა, ანუ გაწეული ხარჯების მკაცრი აუდიტი და გარდა ამისა, ბიძინა ივანიშვილი მზადყოფნას აცხადებს თვითღირებულებით ან გარკვეული ფასდაკლებითაც გაასხვისოს ტურიზმის განვითარების ფონდის მიერ მშენებარე 8-ვე სასტუმრო. ერთადერთი პირობით, მათი მშენებლობა ექსპლუატაციაში გაშვება დროში არ უნდა შეფერხდეს. აქ განსხვავებით წყალტუბოსგან ის ასახელებს მაქსიმალურადაც 2 წელიწადს და დამტკიცებული პროექტების შეთანხმების გარეშე არ უნდა შეიცვალოს. ეს სხვებისთვის შეთავაზებული პირობაა, რომელიც ამ ინტერვიუდან წავიკითხოთ. ნახოთ, ვინმე გამოეხმაურება თუ არა ყოფილ პრემიერს და ვის აქვს ქვეყნის უმდიდრეს ადამიანთან სავაჭრო ფული, თუმცა თავად ივანიშვილი, როგორც ჩანს, მესამე წელია ვერ ასრულებს ბანკი ქართულს გასხვისების თემას. ქართულს გაყიდვასაც 3 წელია ვცდილობდა, ერთადერთი პირობა მაქვს, ბანკი არ უნდა დაიხუროს, ბაზარზე არსებულმა ორმა მძლავრმა მოთამაშემ აშთან დგა სიგი და უნდა იარსებოს მესამე ძლიერმა ბანკმა. სწორედ ამიტომ ვთქვი უარი ქართულს გაყიდვაზე მოგებით და მზად ვარ ბანკი ნომინალურ ფასად, ანუ იმ ფასად გავყიდო, რაც თავდაპირველად შევიტანე კაპიტალში. ლიბერთი ბანკმა გამოთქვა შეთავაზებული პირობით ქართულს ყიდვის ინტერესი, რაც მისასალმებელია. ეს კარგი იქნება საბანკო სისტემისთვის, რადგან მესამე მძლავრი ბანკი ქვეყანას სჭირდება.
ხერხი თუ გახსოვს ამაზე დასტური პრინციპში სატელევიზიო მოკლე კომენტარით ლიბერტის ფლობელისგანაც ჰქონდა, რომ მართლა მიმდინარეობდა ამაზე მოლაპარაკება, თუმცა როგორც ჩანს უკვე მართლა მესამე წელია ეს გარიგება ჯერ ვერ შედგა, დიდი ხანია ეროვნულ ბანკშიც რაიმე სიახლე ამ თემაზე ნამდვილად არ ყოფილა და აქ სიმართლეს ამბობს ივანიშვილი, რომ იყო საუბარი, მაგრამ არ ამბობს ბოლომდე, რატომ ვერ შედგა ეს გარიგება, რაც ძალიან საინტერესოა. ამავე დროს იმაშიც უნდა დავეთანხმოთ, რომ რადიახ მსხვილი ბანკები გჭირდება ბაზარზე, მით უმეტეს, თუმცა მისი დამოკიდებულება აქაც არ იყო. ახლა როცა ისაუბრობს ორი უმსხვილესი ბანკის თქვა სიძველეზე და ის აქ გადაკვირით, ისევე როგორც მთელი ინტერვიუს ლაიტმოტივად გაყვება ასე ვთქვათ, მისი დამოკიდებულება პოლიტიკაში წასული TBC-ის ყოფილი მესვეურებთან დაკავშირებით, მაგრამ ის პასაჟი, რომ ბაზარზე უნდა არსებობდეს მესამე მსხვილი ბანკი, რომელიც რეალურ კონკურენციას გაუწევს, ეს ახალი არ არის. ეს ჯერ კიდევ მომდინარეობს იმ პერიოდიდან, ვიდრე სრულად კონფლიქტური ვითარება ჩამოყალიბდებოდა ბიძინა ივანიშვილს და TBC-ის ყოფილ მესვეურებს შორის, რომელიც რაში ტრანსფორმირდა, ყველანი კარგად ხედავთ. მოდი ისევ წყალტუბოს თემას დაუბრუნდეთ, რომელზეც გადაცემის დასაწყისში დავიწყეთ საუბარი. გაირკვა, რომ წყალტუბოს ინსპირაცია არც მეტი არც ნაკლები გახლდათ აბასთუმანი, სადაც ივანიშვილის თქმით ინვესტიციამ 1,5 მილიარდ ლარს მიაღწია. როგორც უკვე განვაცხადე, აბასთუმანში მხოლოდ ერთ სასტუმროს პარაგრაფს ვაშენებ. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, სახელმწიფოსაც ვეხმარები დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაში. ყველაზე მძიმე იქ ტუბერკულოზის საავადმყოფოს პრობლემა იყო. უმძიმესი ავარიული ვითარება და უკიდურესი ანტისანიტარიის კერა, სადაც კედლების ღიობები ლეიბებით იყო ამოქოლილი, გამორიცხავდა რომელიღაც კერძო ინვესტორის შესვლას. ამიტომ უპირველესად ამ პრობლემას მივხედე. ძალიან სწრაფად ერთ წელიწადში ავაშენეთ ახალი საავადმყოფო. მის ადგილზე კი იმ ძეგლის აღდგენას გეგმავ, რომელიც ადგილობრივების მოცემით აქ წლების წინ იყო განთავსებული. ბიძინა ივანიშვილის სასტუმროების გამოსყიდვას ღია აუქციონზე აპირებს. დასახელდა პირველად ასევე ვადაც, როგორც გითხარით, წყალტუბოში პროექტების შედეგები უნდა მოვიკითხოთ 3 წელიწადში. 3 წელიწადში ობიექტები უნდა დასრულდეს და ისე რომ კულტურულ-ისტორიული იერსახე სრულად იყოს შენარჩუნებული. მალე უნდა გამოცხადდეს საინვესტიციო პაკეტი. სწორი იქნება და უნდა შევეცადოთ, რომ ცალ-ცალკე გამოვიდეს ობიექტები, რათა ვისაც რა უნდა ის შეიძინოს. იქნება ტენდერი თუ აუქციონი, სახელმწიფო განსაზღვრავს, როგორც ამას კანონი ითვალისწინებს. და რა თქმა უნდა, მეც და ყველა დაინტერესებული პირი მას დავემორჩილებით. წინასწარ ვამბობ და ვეუბნები ბიზნესაც, რომ ეს იქნება ყველასთვის ძალიან საინტერესო და მომგებიანი საქმე. რადგან ეს სასტუმროები 12 თვის განმავლობაში იქნება დატვირთული. ამ პროცესში მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ყველა სასტუმრო გაიყიდოს სხვა კერძო ინვესტორებზე და პრაქტიკულად მე აღარც ერთი სასტუმრო შეძენა არ მომიწიოს. რაც არ გაიყიდება, მე ვარ მყიდველიც და გამკეთებელიც 3 წელიწადში. მოკლედ, საკუთარ თავზე იღებს ბიძინა ივანიშვილი ყველაფერს ინფრასტრუქტურის მოწესრიგებით დაწყებული, ინვესტირების არარსებობის შემთხვევაში აუქციონზე ქონების შეძენით დასრულებული. ამაში ცუდს ვერაფერს ხედავს. წყალტუბოსთან დაკავშირებით ივანიშვილის გეგმებში ცუდი ვერც მთავრობის წევრებმა, ვერც ერთი გასული დღის განმავლობაში დაინახეს და მათ შორის გუშინაც ფინანსთა მინისტრისგან მხოლოდ დადებითი შეფასებები მოვისმინეთ. ივანე მაჭავარიანი ფიქრობს, რომ წყალტუბო ეკოლოგიური ტურიზმის ცენტრად გადაიქცევა იმ პროექტის განხორციელებაში, რომელიც ყოფილი პრემიერისგან არის დაანონსებული. თავისთავად ის, რომ ესეთი მასიური და მასშტაბური მშენებლობები დაიწყება, ეს თავისთავად გასაკვირველია, ძალიან წაადგება ჩვენ ეკონომიკას, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იქნება, როდესაც ისინი დასრულდება და მთლიანად ეს პრაქტიკულად ეკოლოგიური ცენტრი, ეკოლოგიური ტურიზმის ცენტრად გადაიქცევა ეს ყველაფერი და როგორც ვიცი, კერძო სხვა ესე ვთქვათ ინვესტორები და სხვა ბიზნესმენებიც ასევე აპირებენ, რომ შევერდნენ და თქვათ გამეორდეს ეგრეთ წოდებული აი ამ აბასთუმნის ფენომენი, რომელიც თქვათ მე როგორც ვიცი იყო ეს თქვათ შთაგონება ამ პროექტისთვის. შესაძლოა ისეთივე სინერგიები თუ და მოხდა, რაც აბასთუმანში ხდება. ძალიან დიდ საქმეს დაგვაქვს მაშინ საქმე. ბიძინა ივანიშვილის მიერ დაანონსებული პროექტის მიმართ მოწონება დაიმსახურა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მხრიდანაც. დავითაშვილმა შეფასება გუშინ წყალტუბოში გააკეთა. მინისტრი იმერეთის რეგიონში წყალტუბოს რაიონის სოფელ მაღლაკში სასათბურე კლასტერის მოსანახულებლად ჩავიდა. სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი წყალტუბოში ჩავიდა, სადაც შეფასა ჰერბიეს მიერ სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით შექმნილი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ
განვითარებული სასათბურე მეურნეობა დაათვალიერა და ყურადღება რეგიონში სასათბურე კლასტერის შექმნის მნიშვნელობაზე გაამახვილა საუბრისას. საქართველოში პირველად საგამოფენო ცენტრში ექსპო ჯორჯია ყველაზე პრესტიჟული გასტრონომიული ჩემპიონატის ბოკუსდორის ეროვნული შესარჩევი კონკურსი გაიმართა. ბოკუსდორ ჯორჯიას ფარგლებში ადგილობრივად გასამართი კონკურსის ფინალისათვის კი 100 ქართველი მონაწილიდან 8 შეირჩა, რომელთა კერძებიც ქართველი და უცხოელი შეფმზარეულებისაგან დაკომპლექტებულმა ჟიურის წევრებმა შეაფასეს. ეროვნულ ჩემპიონატში გამარჯვებული ერიკ საქმიანი გახდა, რომელიც ტალინში საქართველოს სახელით კონკურსის ევროპის ნახევარფინალში მიიღებს მონაწილეობას. ამ კონკურსში წარმატებით ასპარეზობის შემთხვევაში კი 2021 წელს საქართველოს საფრანგეთში ლიონში ბოკუსდორის საერთაშორისო ფინალზე წარდგება, სადაც 24 ქვეყნის ფინალისტები უმაღლესი ჯილდოს ოქროს ბოკუზის მოსაპოვებლად იბრძოლებენ. ნესკრა ჰესის პროექტის განმახორციელებელი კომპანია ნესკრა ჰიდრო კი მესტიის მუნიციპალიტეტის ჭუბელისა და ნაკრას ადმინისტრაციულ ერთეულებში მცხოვრებ ახალგაზრდებს პროფესიული განვითარებისათვის ანაზღაურებადი სტაჟირების გავლის შეთავაზებას უგზავნის. სტაჟირების პროგრამა კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობის და თემის საინვესტიციო პროგრამის ფარგლებში ნოემბერში დაისტარდება. დაინტერესებულ ახალგაზრდებს კონკურსის გავლის შემდეგ სტაჟირება ჩაუტარდებათ საპროექტო კომპანიის სხვადასხვა დეპარტამენტში სოციალური საკითხების, გარემოს დაცვითი, შრომის უსაფრთხოების, ადამიანური რესურსების, საზოგადოების ურთიერთობისა და ტექნიკური მიმართულებებით. 2020 წელს მთავრობა თბილისი რუსთავის ავტობანზე სამუშაოებისათვის თანხას ვერ გამოყოფს. დღეს კიდევ ერთ მრავალმილიონიან პროექტზე უნდა მოგიყვანოთ, რომელიც ბოლო 5 წელია აქტიურად შუქდება, თუმცა მისი განხორციელების ტემპები ისეთივე აქტიური ამ წლებში ნამდვილად არ ყოფილა და ამის მიზეზი ამავე თემის დღის წესრიგში ყოფნა. 5 წლის წინ დაიწყო თბილისი რუსთავის ავტობანის მშენებლობა, რომელიც გარდა იმისა, რომ ამ დრომდე გეგმებს ჩამორჩენილია, ახლა უკვე საერთოდ გაჩერდა. ანუკა ჯოხაძე შეეცადა განეახლებინა ინფორმაცია პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ბევრი წლის წინ მათ შორის რუსთავის ეკონომიკურად გააქტიურებისათვის ერთ-ერთ გზად სახელდებოდა. თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალი შესაძლო დაუსრულებელი პროექტების ნუსხაში აღმოჩნდეს. გზის პროექტი, რომელიც 3 ძირითადი მონაკვეთისგან შედგება, ამ დრომდე დაუსრულებელია. არადა მასზე მუშაობა ჯერ კიდევ 5 წლის წინ დაიწყო. პირველი და მესამე გზის მონაკვეთების მშენებლობა 2016 წელს დასრულდა. მალევე 2017 წელს მეორე მონაკვეთის მშენებლობა დაიწყო, რომელიც 2019 წელს უნდა დასრულებულიყო. თუმცა რა ხდება ახლა? თბილისი რუსთავის დამაკავშირებელი ავტომაგისტრალის ერთ-ერთი მონაკვეთი, რომელსაც ფონიჭალაში მტკვრის სანაპიროს გასწვრივ უნდა გაევლო, უკვე რამდენიმე თვეა შეჩერებულია. შესაბამისად, მრავალმილიონიანი პროექტის ბედი, რომელსაც თბილისიდან რუსთავამდე გადაადგილების დრო 15 წუთამდე უნდა შეემცირებინა, ამ დრომდე გაურკვეველია. პროექტი არათუ 2019 წელს, არამედ შესაძლოა 2020-შიც ვერ განხორციელდეს. რადგან როგორც ცნობილია, თბილისი რუსთავის ავტობანზე სამუშაოებისთვის 2020 წელს მთავრობა თანხას ვერ გამოყოფს. პროექტი უკვე რამდენიმე თვეა შეჩერებულია. მიზეზად კი შესაბამისი უწყებები მოსახლეობის პროტესტს ასახელებენ, რადგან ავტობანის გაყვანა ფონიჭალაში საცხოვრებელ კორპუსებთან ძალიან ახლოს უნდა მოხდეს. მათი განსახლების საკომპენსაციო თანხის ოდენობა კი საკმაოდ დიდია. საწინააღმდეგოს აცხადებს ამ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა. ჩემი კორპუსი ისედაც ავარიულია, სამხარაულის ექსპერტი თვითონ გამომიგზავნა მუნიციპალური განვითარების ფონდმა და დააფიქსირა, რომ ავარიულია ბინა და გამოფიტულია საძირკველი. მაგის მერე შეცვალეს ვითომ და ურბანულ გზას შეუერთეს, სადაც იქით საკმაოდ საფრთხეს უქმნის სხვა კორპუსებს. ჩვენ თანხას არ ვითხოვთ. სულ მაგას ვაფიქსირებ. ჩვენ ვეუბნებით, მოგვეცით ბინა. ერთ ლარად იყიდეთ კვადრატული, 2 ლარად იყიდეთ ბინა, მოგვეცით ბინები და გადავალ და რა პროექტიც გაიხარდებათ, ის გააკეთონ. არ ვეწინააღმდეგებით ამ პროექტებს, უბრალოდ არა ჩვენი სიცოცხლის ხარჯზე. ფონიჭალაში მცხოვრები ადამიანები ამბობენ, რომ ეს კორპუსები უკვე წლებია ავარიულია. შესაბამისად, ადგილზე ყველანაირი სამუშაოს განხორციელება აქ არსებულ კორპუსებზე ახალ ბზარებს აჩენს. მათი თქმით, სწორედ ეს იყო მათი პროტესტის მთავარი მიზანიც. როგორც ერთ-ერთი მაცხოვრებელი ლუკა მელაშვილი BMG-სთან ამბობს, სახელმწიფომ ათეულობით მილიონი ლარი უკვე დახარჯა მიწების გამოსყიდვაზე, რადგან ერთი კორპუსის დემონტაჟი უკვე განხორციელდა. თუმცა ფაქტია, დღეს პროექტი შეჩერებულია და ჩქაროსნული ავტომაგისტრალი ურბანული ტიპის გზასთან არის დაერთებული.
მტკვრის ნაპირზე გაასახლეს ხალხი და ამაში გადაიხადეს ათეულობით მილიონი, თუ აქ გზა არ უნდა გასულიყო, რისთვის ანუ პრინციპში გადაყრილი გამოდის ეს ფული. ანუ ეს არის გადასახადების გადამხდელთა ფული, ჩვენ ვიღებთ აზიის განვითარების ბანკიდან კრედიტს და ისევ ჩვენ მოქალაქეები ჩვენი გადასახადების გადამხდელთა ფულით, ანუ უნდა დაიფაროს მომავალში ეს კრედიტი. მიუხედავად იმისა, რომ უზარმაზარი და კოლოსალური ფინანსებია დახარჯული, მოსახლეობას ისიც კი არ გააცნეს, რომ რას აპირებდნენ, შემდგომ ვფიქრობ, რომ აი მინიმუმ მეთოდოლოგია მაინც უნდა გაეცნოთ მოსახლეობისთვის, თუ კორპუსის გამაგრებებს აპირებდნენ, ანუ კორპუსების გამაგრებებს აპირებდნენ, როგორ ამაგრებდნენ და თუ აპირებდნენ და უშუალოდ ადგილმონაცვლეობას, სად უშვებდნენ, რომელ რაიონში, ან რას თავაზობდნენ. როგორც ამობნის მაცხოვრებლები ამბობენ, ისინი ვერ ახერხებენ უშუალოდ სამინისტროსთან კომუნიკაციასაც. მათი თქმით, იყო რამდენიმე მცდელობა, მაგრამ უშედეგოდ. მოკლედ, რთულია ისაუბრო ამა თუ იმ პროექტის ბედზე მაშინ, როცა ამ კითხვაზე პასუხი შესაბამის უწყებებსაც არ აქვთ. აღნიშნული პროექტის დონორი აზიის განვითარების ბანკი იყო. მუნიციპალური განვითარების ფონდში კი BMG-ს უთხრეს, რომ ფონდი გზის ამ მონაკვეთის მშენებლობის პროცესს ჩაიხსნა. ხოლო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებენ. თუმცა ამბობენ, რომ გზის ამ მონაკვეთთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ჯერ კიდევ არ არის მიღებული. ასე რომ რაღა დაგვრჩენია. ტრადიციულად გარდა იმისა, რომ დაველოდოთ. ხოლოდ ფინანსურ და ინფრასტრუქტურულ ლაბირინთებში რომ არ გამოგზაუროთ, დედამიწის იმ ერთი არაჩვეულებრივი ქვეყანაში და ლოკაციაში საქართველოს სახით ეს კონკრეტულად კი რუსთავს ეხებოდა. მოდი მართლა CNN-ის მიერ გამოქვეყნებულ იმ ქალაქების რეიტინგს გადავხედოთ, რომლებიც მათი შეფასებით ახალი წლისთვის საუკეთესო არჩევანს გვთავაზობენ. გამორჩეული ახალი წლის დაგეგმას თუ აპირებთ, ამას მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი დაგეხმარებიან, ისინი შეეცდებიან, რომ ეს არჩევანი გაგიმარტივონ და პირდაპირ ეთერში მოგიყვებიან თუ სად, რამდენს ხარჯავენ საახალწლო წვეულებისთვის და რატომ შეარჩია CNN-მა ეს მიმართულებები. მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი უკვე საქმიანი დილის სტუდიაში არიან დილომშვიდობის. მოგესალმებით, მეგობრებო. საქართველოს თუ მოხდა ამ რეიტინგებში, აი ეს ამბავი მაინტერესებს და რას გეგმავთ თქვენ და BMG-ის სხვა, ასე ვთქვათ, მოკაშკაშე ვარსკვლავები თუ სხვა პირები და სუბიექტები და ობიექტები ამაზე მოგვიანებით. დილომშვიდობის და გისმენთ. დილომშვიდობის. საქართველოს სამწუხაროდ CNN-ის რეიტინგში ვერ მოხვდა, რაღა გაგიკვირდებათ, მაგრამ სანამ სხვა ქვეყნების ქალაქები დავიწყებთ, მანამდე გადავხედოთ თუ როგორ ემზადება თბილისი ახალი წლის შესახვედრად. პირველი სიახლე, რაც BMG-ის მკითხველმა უკვე გაიგო, ისა რომ თბილისში ახალი ნაძვის ხე გვექნება, რომელსაც იტალიური AIDO SRL მოგვაწვდის. ის 25 მეტრის სიმაღლის და ალუმინის კონსტრუქციის იქნება, გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ნაძვის ხის ღირებულება 304,000 ევრო, ანუ დღევანდელი კურსით თითქმის 1 მილიონი ლარი იქნება. ვნახოთ როგორ იქნება ახალი განათებები და ნაძვის ხე, მანამდე კი მე და მარიამი მოგვიყვებით თუ ბიუჯეტი და დრო ხელს გიწყობთ, სად ჯობია ახალი წლის გატარება. მარიამ, შეგიძლია. ლევან, მოკლედ, თუ ახალ წელს თბილისის მილიონ დოლარიანი ნაძვის ხის ნაცვლად სხვა ქვეყნის დედაქალაქის ნაძვის ხის ნახვას ამჯობინებთ, CNN-ის წყაროზე დაყრდნობით არჩევანს გაგიმარტებთ და იმ 10 მიმართულებას დაგისახელებთ, რომლებიც ახალი წლის შესახვედრად საუკეთესო მიმართულებებია. დღეს დასაწყისშივე გეტყვით, რომ მიუხედავად გაზრდილი ხარჯებისა და უამრავი მცდელობებისა, როგორც ლევანმა აღნიშნა, საქართველოს სიაში არ მოხვედრილა, სამაგიეროდ მოხდა სიდნეი, სადაც ახალი წლის დაგეგმვის დროს ქალაქში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ფოიერვერკის შოუ ეწყობა, თანაც ახალი წელი. აქ ზაფხულში დგება და შესაბამისად სტუმრებს ავსტრალიის სანაპიროზე დასვენების საშუალებაც აქვთ. მინდა გითხრათ, რომ დღესასწაულს ქვეყანაში სპეციალური ვებგვერდით შეუქმნეს, სადაც ერთ სივრცეშია ყველა წვეულება, საღამოს გასართობი ღონისძიება და სანახაობა თამოყრილი, რომლებიც ახალი წლის პერიოდში იგეგმება. ამ ყველაფრის ღირებულება კი მთავრობას წელს მილიარდი დოლარი დაუჯდება. ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე საათით ადრე ჰონკონგელთა უმეტესობა ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად იკრიბება. ამ პერიოდში მთელი ქალაქის მასშტაბით იმართება სხვადასხვა კონცერტები, შოუები და მუსიკალური შეჯიბრებები. ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა, რისთვისაც ახალი წლის ჰონკონგში გატარება ღირს, ეს ფეიერვერკია, რომლის ნახვაც საკმაოდ დიდ მასშტაბებშია შესაძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში საპროტესტო აქციებმა და იქ განვითარებულმა მოვლენებმა ახალი წლის განწყობას შეიძლება ცოტა ხელი შეუშალოს, მაგრამ
ორი თვე ვფიქრობ საკმარისი იქნება რომ მთელი ქალაქი საახალწლო სამზადისზე გადაერთოს და წლის ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი და ყველასათვის საყვარელი დღესასწაული ნამდვილად გრანდიოზულად აღნიშნოს. თუ გსურთ ახალ წელს აქტიურ ხანმრავლ და ხმაურიან გარემოში შეხვდეთ, მაშინ ბანგკოკს აუცილებლად უნდა ეწვიათ. ქალაქს განსაკუთრებით ღამის ცხოვრება გამოარჩევს, სადაც ახალი წლის დადგომას უამრავი ახალგაზრდა ერთად აღნიშნავს. აქ ყველა გემოვნების მქონე ადამიანზე მორგებული წვეულებები იმართება. ძირითადი აქცენტი კი ისევ და ისევ ღამის ცხოვრებაზე და ელექტრონულ მუსიკაზე კეთდება, რაც შეეხება თანხას, რომელიც ქალაქში ახალი წლის აღნიშვნის მიზნით დაიხარჯება. უცნობია, თუმცა როგორც უცხოური მედია წერს, ტურისტებს სიამოვნების მიღება აქ საკმაოდ ბიუჯეტურადაც შეუძლიათ. როგორც BPN-ი CNN-ზე დაყრდნობით წერს, დღეისათვის დუბაი ერთ-ერთი ყველაზე მულტიფუნქციური ქალაქი გახდა, სადაც ნებისმიერი ინტერესის მქონე ადამიანი შეძლებს გასართობის მოძებნას. ნამდვილად ასეა, ახალი წლის არდადეგების დროს მთელი მსოფლიოდან აქ უამრავი ადამიანი ჩადის. სხვადასხვა ტურისტული სააგენტოების ვებგვერდზე უკვე შეხვდებით ტურებს, სადაც შეგიძლიათ დაათვალიეროთ სხვადასხვა შეთავაზებები, მაგალითად, საახალწლო ფეიერვერკი, დუბაის გარშემო კრუიზი ვახშამთან ერთად და ასე შემდეგ. ახალი წლის შესახვედრად ერთ-ერთი საუკეთესო და ამბობენ, რომ დაუვიწყარი ადგილია ლონდონის, სადაც მხოლოდ ფოიერვერკის ხარჯებს თუ დავითვლით 3,250,000 ფუნტი სტერლინგი ჯდება. მის სანახავად კი ყოველწლიურად აქ მილიონობით ტურისტი ჩადის, ხოლო მათი ეფექტი ქვეყნის ეკონომიკაზე დაახლოებით 6,500,000 ფუნტი სტერლინგია. ეს არის მიმდინარე წლის მონაცემები, რომელიც BMG-მ დაითვალა, რაც შეეხება 2020 წლის ახალ წელს. სამზადისი, როგორც ჩანს, ჯერ არ დაწყებულა, რადგან არც გეგმებზე და არც მათ ღირებულებაზე ინფორმაცია არ გამოქვეყნებულა. ერთადერთი კი რაც შემიძლია რომ გითხრათ არის ის რომ მდინარე თემზაზე ნავით გასეირნებისა და ლონდონის ხედების დათვალიერების პარალელურად შესაძლოა აქ ახალ წელს სამეფო ოჯახის წევრებიც იხილოთ, საბოლოოდ კი ყველა პაბში აკრძალებს დღესასწაულის აღნიშვნას ლონდონში. კეიპთაუნი აფრიკის კონტინენტის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალაქია. აქ უამრავი რესტორანი და კაფეა, სადაც უგემრიელესი საკვების გასინჯვას შეძლებთ. ახალი წლის დროს ქალაქში ათობით ფესტივალი იმართება, ეწყობა უამრავი წვეულება, ვახშამი და ცხადია, ამ პერიოდში ტურისტების რაოდენობაც საგრძნობლად იმატებს, ასე რომ კეიპთაუნი ერთ-ერთი ადგილია, სადაც შეგიძლიათ. ჩემს ფავორიტსაც მივედექით ნიუ-იორკს, სადაც მიუხედავად ძლიერი ყინვებისა, საახალწლოდ მუდმივად ხალხმრავლობაა, განსაკუთრებით მანჰეტენის ცენტრალურ უბნებში, სადაც ქუჩები განსაკუთრებით საღამობით იმდენად არის გადაჭედილი, რომ არა მარტო მანქანებს, არამედ წინა საახალწლოდ ფეხით მოსიარულეებსაც კი უჭერთ გადაადგილება. ამ მხრივ აღსანიშნავია როკფელერ ცენტრი, რომლის ცენტრალურ მოედანზეც ეგრეთ წოდებული ნორვეგიული ნაძვისხე დგას. ნაძვისხის გასანათებლად გამოყენებულია დაახლოებით 30,000 ნათურა, ხოლო მის კენწროს გერმანელი დიზაინერის მიერ დამზადებული 3 მეტრის დიამეტრის 250 კილოგრამიანი სვაროვსკის ვარსკვლავი ამშვენებს. თუ გსურთ ახალი წელი აქტიურად გაატაროთ, მაშინ რიო-დე-ჟანეიროს უნდა ეწვიოთ. ამ დროს ქალაქში 2 მილიონამდე ადამიანი იმყოფება, რომლებიც კარნავალში მონაწილეობენ. ამასთანავე თქვენ შეგიძლიათ ცნობილ კოპაკაბანას პლაჟზე დაისვენოთ. თან თუ კარგი ამინდები გიყვართ და ანა ლაპიაშვილის არ იყოს სიცივეს, ზაფხული და მძე ბევრად გირჩევნიათ, მაშინ ბრაზილია სწორედ ის ადგილია, სადაც 21 დეკემბერს უნდა იმოგზაუროთ. და ბოლოს, თუ ღამის ცხოვრება და აზარტული თამაშები გიყვართ, მაშინ ახალი წელი აუცილებლად ლას-ვეგასში უნდა გაატაროთ, სადაც უამრავ გასართობს ნახავთ. წელიწადის ამ დროს აქ ძალიან ბევრი ადამიანი ჩადის მთელი მსოფლიოდან, ამიტომაც ჯობს სასტუმრო რამდენიმე კვირით ადრე დაჯოსნოთ, თუ გადაწყვეტთ და შეხვდეთ ახალ წელს განსაკუთრებულ და რაც მთავარია აზარტულ გარემოში. კარგი, მადლობა მეგობრებო, მაგრამ ორი კითხვა მაქვს. ლევან, მარიამის ამბები გავიგე და მისი მიმართება და სიყვარული ნიუ-იორკთან დაკავშირებით. ისიც გავიგე, როგორ უყვარს სიტყვა ანა ლაპიაშვილს. შენ რომელიც ნიუ-იორკისკენ ვიხრები, რომ ორივესი არ გამოდიოდა ერთად და მარიამს დაუთმე. დაუთმე? ვერ იწევს ნიუ-იორკი ორივეს თუ როგორ. არა, ნიუ-იორკი შეგიწევთ როგორმე შენს მარიამსაც და თელ BMG-საც. კარგია, იმედია რომ მართლა რაღაცას მოვახერხებთ ყველანი ერთად ამ ახალ წელს, ნახოთ. მივიძლებთ ამაზე BMG უახლოეს მომავალში, ამდენიმე საათში ალბათ. უბრალოდ მადლობა კარგი ჩართვისთვის. წყობრი პრეზენტაციისთვის, ამბებისა, იმედია საინტერესო იყო ჩვენი მაყურებლებისთვის. ჩვენი სტუმრები უკვე ემზადებიან, შემდეგი სტუმრები. ასევე საინტერესო საუბრისთვის, ეს ყველაფერი რეკლამის შემდეგ მოხდება. მეტი შემოსავალი BMG-ს და TV პირველს. მალე დაგიბრუნდებით.
ახალგაზრდების დასაქმება მთელი მსოფლიოსათვის, განსაკუთრებით კი პოსტსაბჭოთა ქვეყნებისათვის უმნიშვნელოვანესი გამოწვევა. ოფიციალური მონაცემებით საქართველოს შრომისუნარიანი ასაკის მოსახლეობაში ყველაზე მაღალი უმუშევრობის დონე სწორედ ახალგაზრდებში ფიქსირდება და ის 30%-ს აჭარბებს. პრობლემა არა მხოლოდ კონკრეტულად სეგმენტურად არის მნიშვნელოვანი, არამედ ეს უარყოფითად აისახება ქვეყნის ეკონომიკის ზრდის შესაძლებლობებზეც. ამ გამოწვევაზე საპასუხოდ რამდენიმე დღის წინ ადვოკატირების ფორუმი, მეწარმეობა და დასაქმების შესაძლებლობები ახალგაზრდებისათვის განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. მისი მთავარი მიზანი ახალგაზრდებისათვის დასაქმების და თვითდასაქმების პერსპექტივის განხილვა იყო. ლევან თაღიაშვილი ესწრებოდა ფორუმს და შეხვედრის ძირითად გზავნილებს ერთ სიუჟეტში მოუყარა თავი, რომელსაც გთავაზობთ ეთერში და თემაზე საუბარს უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ სიუჟეტის შემდეგ. ეს ის თაობაა, რომლის წარმომადგენლებიც ინტერნეტისა და სტარტაპების ეპოქაში დაიბადნენ. დრო მალე გავლის და მათ ყოველდღიურ პრობლემებთან გამკლავება მოუწევთ, რაზე ფიქრიც სწორედ დღეს უნდა დაიწყონ. განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ფორუმი, მეწარმეობა და დასაქმების შესაძლებლობები ახალგაზრდებისთვის სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა. ახალგაზრდობიდანვე ჩაერთვებიან ამ სფეროში, გაერკვევიან და ამ ეკოსისტემის წევრები გახდებიან. თან მეწარმეობის და თუნდაც აი ხაზი რო გაუსვათ, თქვა საკუთარი საქმის კეთების და საკუთარი ბიზნესის კეთების გარეშე, მაინც სრული თვითრეალიზება ვერ მიიღწევა და სრული თუნდაც პროფესიული თავისუფლება ვერ მიიღწევა. სტუდენტები მინდა რომ იმ მიმართულებით წავიდნენ, რაცაც თვითონ ჩათვლიან საჭიროდ, იმიტომ რომ ამ მეოთხე ტექნოლოგიური რევოლუციის შვილები ეგენი არიან, ამ ეპოქის შვილები და არა ჩვენ თქვა უფრო შედარებით უფროსი თაობა და ისინი რასაც ჩათვლიან საჭიროდ რა მიმართულებით წასვლათ, მეგონი პირიქით ჩვენ უნდა მოусმინოთ რა არის დღეს რელევანტური ამ ახალ ეპოქაში. პროექტის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი თავად ევროკავშირია. ჩვენთვის ახალგაზრდები ნებისმიერი პროგრამის მთავარ შემადგენელ ნაწილს წარმოადგენენ. მოვა დრო და ისინი საქართველოს ეკონომიკის ლიდერები გახდებიან. ამიტომ მსგავს პროექტებში მათი მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ვცდილობთ ის საჭიროებები, რაც საზოგადოებაში არსებობს, მაქსიმალურად შევავსოთ. ჩვენ ადამიანურ კაპიტალში ინვესტიციას დიდ ყურადღებას ვაქცევთ. თუ გსურს მომავალში მივიღოთ ბევრი ნიჭიერი ანტრეპრენიორი, სწორედ ახალგაზრდებს უნდა დავეხმაროთ. ფორუმის მიზანი დასაქმებისა და თვითდასაქმების პერსპექტივების განხილვა იყო, რის შემდეგაც რეკომენდაციების შესაბამის სამთავრობო უწყებებს გაეგზავნებათ და სურვილის შემთხვევაში მათი დანერგვა მიმდინარე სახელმწიფო პროგრამებში მოხდება. ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ მკაფიოდ ისახება, რომ ახალგაზრდები ძალიან ინერტულები არიან ამ საკითხის მიმართ, თითქმის საერთოდ არ არის ჩართულობა ბიზნესზე, ეკონომიკურ პრობლემებზე და რა თქმა უნდა, ასევე ინერტულები არიან ინოვაციების მხრიდანაც. ახალგაზრდები, როდესაც ამასაკიდანვე, აი მაგალითად, ჩემი ასაკიდანვე დაიწყებენ ამ პრობლემებზე ფიქრს, მომავალში ეს მათთან ერთად გამოადგება ჩვენს ქვეყანასაც და ჩვენს მოქალაქეებსაც. ჩვენ განვიხილეთ იმპორტ-ექსპორტის ცუდი ბალანსი ერთმანეთთან, რაც შემდეგ უკვე ლარის კურსიც აისახება და ალბათ ამეთანხმებით, რომ ეს დღესდღეობით ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს. ჯამში ფორუმში მონაწილეობა 160 ახალგაზრდამ მიიღო, რომლებმაც მეწარმეობაზე, პროფესიულ განათლებაზე, ეკონომიკურ პრობლემებსა და ამ პროცესებში ახალგაზრდების როლზე იმსჯელეს. ახალგაზრდების დასაქმების პრობლემა საკმაოდ მწვავედ დგას და მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად უმაღლეს სასწავლებლებში დაახლოებით 35-დან 40,000-მდე ახალგაზრდა აგრძელებს სწავლას, არსებული ან მომავალი კვალიფიკაციის შესაბამისი სამუშაოს მოძიება მარტივი არ არის. ცალკე გამოწვევა ეგრეთ წოდებული სტუდენტური სამუშაოები და ის პირობები, რომელიც პროფესიულ გამოცდილებას არის მოკლებული უმეტეს შემთხვევაში და მხოლოდ მინიმალური შემოსავლის მიღების შესაძლებლობაა. რა ხდება დასაქმების ბაზარზე, განსაკუთრებით კი ახალგაზრდებისათვის ლიკა კილაძესთან განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარესთან და თათია გოგოლაძესთან შიდა ქართლის სამეწარმეო სკოლის მონაწილესთან ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში რამდენიმე მიმართულება, რაც ამ ბაზრისათვის პრობლემატურია, ვახსენეთ, მაგრამ ფორუმიდან გამომდინარე შეჯამებისად დავიწყოთ და შეფასებით, რა არის მთავარი გამოწვევა ახალგაზრდებისათვის დღეს დასაქმების მიმართულებით. დიდი მადლობა. პირველ რიგში ეთერის დათმობისთვის, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მედია მხარდაჭერა ასეთი ტიპის პროექტების წარმატებით განხორციელებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოებაში ცნობადობის ამაღლება ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს ხოლმე ჩვენი საქმიანობების განხორციელების დროს. თავად ეს ფორუმი იყო ღონისძიება, რომელიც 8 სამუშაო მიმართულებით წარიმართა.
და ახალგაზრდებმა, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილი სხვადასხვა რეგიონებიდან და აქ იყვნენ წარმომადგენლები შიდა ქართლის რეგიონიდან, სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონიდან, იმერეთიდან და დედაქალაქიდან, იმსჯელეს 8 სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც საბოლოო ჯამში ხელს უშლის დასაქმებასა და თვითდასაქმებას ახალგაზრდებისა დღეს ჩვენს ქვეყანაში. მსჯელობის პარალელურად ახალგაზრდები ასევე მუშაობდნენ გამოსავლის გზების ძიებაზე და მათ შეიმუშავეს კონკრეტული რეკომენდაციები, რომლებიც როგორც ახსენეთ, შემდეგ გადაეცემა არამხოლოდ სახელისუფლებო სტრუქტურების წარმომადგენლებს მათი მომავალი გათვალისწინებისთვის, არამედ ბიზნეს სექტორსაც, იმიტომ რომ კერძო საჯარო პარტნიორობა არის ერთ-ერთი მთავარი ამ პარტნიორობის ნაკლებობა არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელიც ზოგადად არ უწყობს ხელს იმ სამუშაო ძალის დასაქმებას, რომელიც შედარებით ნაკლებად კონკურენტულ სამუშაო ძალად მიიჩნევა. ძალიან ბევრი საუბრები არსებობს და ამავე დროს კვლევები იმის შესახებ, რომ ახალგაზრდები უდიდესი პოტენციალის მქონე სამუშაო ძალა არიან. თუმცა პირველი ბარიერი, რაც ახალგაზრდებს ხვდებათ ხოლმე დასაქმების პროცესში, ეს არის მათი გამოცდილების ნაკლებობა. ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ბუნებრივია და იყო კიდევაც იქ ძალიან ბევრი დისკუსია სამუშაო ჯგუფებში, რომ 20 წლის ასაკში როგორ შეიძლება მქონდეს 5 ან 6 წლიანი სამუშაო გამოცდილება კონკრეტული მიმართულებით, ან მაგალითად ექსპერტული ცოდნა კონკრეტულ დარგში, ხო? ამისთვის ბიზნესი უნდა ქმნიდეს შესაძლებლობებს სწორედ სამუშაო ძალის განვითარებისთვის და ეს არის ერთ-ერთი დიდი ნაწილი შრომის ბაზრის ინფრასტრუქტურის განვითარებისა. ბატონო, ეს 8 მიმართულება, რომელიც ამ ფორუმზე, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს ფორუმის წიაღში გამოიკვეთა, მანამდე იყო ნაბსჯელი, როგორც ბარიერი და ჩემი მთავარი კითხვა მაინც არის გამომდინარე, რამდენად აისახება ეს რეალურად პოლიტიკაზე, რომელიც რეალურად ქმნის ამ გარემოს, ქმნის საჯარო და კერძო სექტორისთვისაც იმავდროულად და აი ამ 8 პუნქტის, 8 ბარიერის წარმომავლობა მაინტერესებს, ვისი ნაფიქრია ამაზე? გეტყვით, ეს 8 მიმართულება იყო წინასწარ განსაზღვრული, რა თქმა უნდა, და იყო პროექტის გუნდის მიერ დასახული პრიორიტეტული მიმართულებები. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს მიმართულებები ეფუძნებოდა გარკვეულ კვლევებსაც და ჩვენს დაკვირვებას მუშაობის პროცესში და ეს იყო ის სფეროები, რომელიც ძირითადად წარმოადგენდა, ესე ვთქვათ, მთავარ ბარიერებს აი ამ კვლევების თუ სხვადასხვა დაკვირვებების დროს. და ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ერთი ფაქტორი, როგორ მუშაობდა ფორუმი. მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდები პირველ ბლოკში მსჯელობდნენ პრობლემებზე და პრინციპში ეს იყო თავისუფალი სივრცე იმისთვის, რომ მათ თავისუფლად გამოეხატათ თავიანთი ნაზრევი, ფორუმის ფასილიტაციის პროცესში იყვნენ ჩართულები ექსპერტებიც, რომლებიც ზოგად მიმოხილვასაც აკეთებდნენ სფეროს ირგვლივ არსებული გამოწვევებისა, ასევე კვლევების შესახებ, ფაქტების შესახებ აწვდიდნენ ინფორმაციას, იმისთვის, რომ ცოტა უფრო მეტად ინფორმირებულები ყოფილიყო სფეროს ირგვლივ ახალგაზრდები და არა მხოლოდ სუბიექტური პერსპექტივიდან ემსჯელად, არამედ ცოტა უფრო გლობალურად შეეხედათ საკითხისთვის. და ეს 8 მიმართულებები იყო მაგალითად ახალგაზრდები და კარიერული ორიენტაციის სისტემები დღეს ქვეყანაში და სერვისები, რომელიც მათ მიეწოდებათ, ახალგაზრდები და სამეწარმეო საქმიანობები და მათი ჩართულობა ამ სფეროში, ახალგაზრდები და პროფესიული განათლება, რაც ერთ-ერთი ასევე მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ბარიერია დღეს შრომის ბაზარზე დასაქმებისთვის, ახალგაზრდები და მაგალითად შრომითი მიგრაცია, აქაც არალეგალური მიგრაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა და ასე შემდეგ. ნეპოტიზმი თუ იყო პრობლემებს შორის, იმიტომ რომ ერთგვარ ჩაკეტილ წრესთან გვაქვს საქმე, როცა ვსაუბრობთ ახალგაზრდების გამოცდილებაზე. მეორე მხრივ ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ დამსაქმებელთა ნაწილი მიუთითებს ძველგაზრდების ასაკზეც შეიძლება გადაჭარბებულ გამოცდილებაზეც ზოგიერთ შემთხვევაში, ანუ ყველაფერი მიდის რაღაცა გარკვეულწილად სუბიექტურ არჩევანზე. მომავალ დასაქმებულთან დაკავშირებით. ნეპოტიზმის თემა ქალბატონიკა რამდენად იყო გამახვილებული, როგორც ყურადღება? არაერთხელ იქნა ეგ საკითხი დასახელებული სამწუხაროდ, თუმცა შემდეგ ფორუმის მსვლელობის დროს გაცილებით უფრო სიღრმეებში იხილავდა ჯგუფი აღნიშნულ საკითხს და მაგალითად იკვეთებოდა ისეთი ტიპის პრობლემა, როგორიც არის დამსაქმებელთა დაბალი კომპეტენციები სამუშაო აღწერილობების მომზადების ნაწილში. დამსაქმებელთა
თანამშრომებელთა ასევე დაბალი კომპეტენციები, მაგალითად სამუშაოს მაძიებელთა მოთხოვნების ფორმირების პროცესში, იმიტომ რომ ზოგჯერ ისეთი ტიპის მოთხოვნები სახელდება ხოლმე დამსაქმების მხრიდან, რომელიც სულ არ შეესაბამება იმ კონკრეტულ სამუშაოს. რამდენად არის ახალგაზრდების მხრიდან, თქვათ, რაღაცა გამოცდილება გაზიარებული ამ ფორუმის ფარგლებში და მე მინდა რომ ასევე თათიასგან მოვისმინო, ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე გეოგრაფიულ განსხვავებებზე, როცა პრობლემის არსი გვაქვს აყენებული და ეს არ ეხება მხოლოდ დასაქმების საკითხს, ეს ეხება იგივე ბიზნესის წარმოება იქნება, მშენებლობის მიმართულებით თუ ასე შემდეგ. ამ ნაწილში და ამ მიმართულებით რამდენად გვაქვს დღეს გეოგრაფიულად განსხვავებული რეალობა და რა შესაძლებლობებს ქმნის თქვა დედაქალაქი განსხვავებით სხვა ქალაქებისგან, სხვა ქალაქები დედაქალაქისგან განსხვავებით ახალგაზრდებისთვის დასაქმების კუთხით. მოგესალმებით. ვერ გეტყვით რა ხდება დედაქალაქში, თუმცა შემიძლია ვისაუბრო რა ხდება შიდა ქართლის რეგიონის მაგალითზე. მე თქვენი კოლეგა ვარ, პროფესიით ჟურნალისტი და 12 წელი ვიმუშავე ამ მიმართულებით, ცოტა შორიდან დავიწყებ, თუმცა დაახლოებით წელიწად-ნახევრის წინ გადავწყვიტე, რომ რაღაცა შემეცვალა. და მეცადა საკუთარი საქმის წამოწყება. მოვამზადე ბიზნეს გეგმა და დავგზავნე არაერთ ორგანიზაციაში, რომელსაც ჰქონდა გამოცხადებული საგრანტო კონკურსები. მათ შორის პარალელურად ვცდილობდი კრედიტის აღებას ბანკიდან. მონაწილეობა მივიღე სახელმწიფო პროგრამაშიც. თუმცა პასუხიც კი არ მომსვლია. უარიც კი არ მოსულა, კი. იგნორის. ეს პრობლემა, რასაც პირადად მე შევეჯახე და ეს განვიხილეთ ფორუმზე. ფორუმი იყო ძალიან ოფიციალურად არ ყოფილა პასუხი, მაგრამ თუ მოგქონდეთ მოკითხული, თქვა აი რა შეიძლება ყოფილიყო მიზეზი ან თქვენი არა და ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი რომ არა. ფორუმზე იყო ეს ერთ-ერთ პრობლემად ჩვენი გუნდის მიერ ჩამოყალიბებულ საკითხებში. და დასახელდა ესეთი რაღაცა, რომ უნდა მოხდეს კოორდინირებული მუშაობა. სახელმწიფო უწყების მიერ, სამთავრობო სექტორის მიერ, იყვნენ ახალგაზრდებიც ჩართული და გამოიკვეთოს საჭიროებები, როგორც გააკეთა ედეკმა დაუშვათ. ძალიან რთულია, რომ დაიწყო რაღაცა რეგიონში. ურთულესი, ჩემი მაგალითით გეტყვით, თუმცა ვთვლი, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა მომცა სამეწარმეო სკოლამ ვსწავლობ იმას, რასაც ვფიქრობ, არ ვიცოდი იმ ბიზნეს გეგმის შედგენის დროს, რასაც მე ვგზავნიდი ორგანიზაციებში. თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა, რომ მოსულიყო დასაბუთებული უარი. რა მუხლი არ აკმაყოფილებდა, არ აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს, რის მიხედვითაც შეიძლებოდა დაფინანსებულიყო ეს პროექტი. ეს ერთი და მეორე. ფინანსდება პროექტები, რომლებიც 6 თვეში მაქსიმუმ 1 წელიწადში უქმდება. აღარც საწარმოები ჩანს, აღარც ის დანადგარები ჩანს, ან კონტროლი არ ხდება. შენ რო თანხას დებ და რაღაცა საფინანსებ, ვიღაცა ხო რჩება გვერდზე, ვინც რეალურად შეიძლება საქმე აკეთოს. ამის მიზეზი მარტივია, ხა როგორც ჟურნალისტი ისე გეუბნები, მე არა ვარ ჟურნალისტი, გავსა თქვენისა. უბრალოდ ამის ნაწილი არის მარტივი, ეს არის ნაწილი კორუფცია. ნაწილი არის ის კონტროლის არქონა, რაც თქვენ ბრძანეთ. ერთ და მეორე შემთხვევაში კონტროლი ჭირდება, მაგრამ პირველ შემთხვევაში კონტროლი გაცილებით მარტივად ხდება, იმიტომ რომ ზუსტად მაგ დანიშნულების არის. თათია, ესეთი კითხვა მაქვს. თქვენმა გამოცდილებამ, შემდგომ სამეწარმეო ფორუმში დასწრებამ, რა გაკვეთილები გამოიტანა, რითი ხართ უფრო ძლიერად წარმოდგენილი შემდეგი ნაბიჯების გადადგმისას და რა მიიღო დამსწრე საზოგადოებამ, თქვენმა და სხვა თაობის წარმომადგენლებმაც თქვენი გაკვეთილიდან? კი, აი შორიდან იმიტომ დავიწყე, რომ სწორედ ახლა გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. ჩვენ უკვე გავიარეთ მენეჯმენტის კურსს, მე ფინანსებთან ცხადია შეხება არ მექნებოდა და არც ამ მიმართულებით მენეჯმენტთან, მარკეტინგთან გვასწავლეს SWOT ანალიზი. კი ბატონო. რისკების შეფასება, დადებითი მხარეები, ძლიერი მხარეები, სუსტი მხარეები და აი ამის მიხედვით მე უკვე მივხვდი, მე თვითონ მივხვდი რა შეცდომები მქონდა დაშვებული იმ შედგენილ ბიზნეს გეგმაში. თუმცა ეს მივხვდი მაშინ, როცა შესაძლებლობა მომეცა ჩავრთულიყავი პროგრამაში. კი. ფორუმზეც ეს გამოვკვეთეთ. არ არის შესაძლებლობა, რომ შენ დაუშვათ მიიღო ცოდნა
და წამოიწყო შენი საქმე. თუ არ გაქვს უმაღლესი განათლება. პროფესიულ განათლების მიმართულებითაც ცოტა მეტი პოპულარიზაცია საჭირო ჩემი აზრით. კი, რა თქმა უნდა. და იმედი მაქვს, რომ ანუ ნაბიჯ ვიდრე ამ კურსს ჩავამთავრებთ, მე უკვე ზუსტად მეცოდინება. მეტი შეცდომა რა მქონდა გაწერილი ჩემს გეგმაში და ნაბიჯ აღმოვხვრე უკვე ახალი გეგმის თავდალიკა. რეზუმირებისთვის თათიას მაგალითზე რა საუკეთესო დასკვნებს გააკეთებენ სკოლის ფორუმის მონაწილეები, აი იმ პლატფორმიდან გამომდინარე, სადაც ერთმანეთთან უწევთ ურთიერთობა და ესეთი სევდიანი, თუმცა პრაქტიკული кейსების განხილვა, მაგრამ მაინც გამოცდილების განხილვა, რომელიც მათ დააზღვევს მომავალში შესაძლო შეცდომებისგან. პირველი ალბათ რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და ამას ბოლო კვლევებიც ადასტურებს, რომელიც დანიის საბჭოს მიერ იქნა ჩატარებული და შეისწავლა სამეწარმეო და დასაქმების პოტენციალი საქართველოსა და უკრაინის რეგიონში, აი ამ პროექტის ფარგლებში. ეს კვლევა გამოკვეთს იმას, რომ ახალგაზრდების სამეწარმეო პოტენციალი ჩვენს ქვეყანაში სათანადოდ ათვისებული არ არის, რაც ნიშნავს და კონკრეტულად ამას მიუთითებს ის, რომ ჩვენი ტიპის მთლიანი შიდა პროდუქტის მქონე ქვეყნებში თუ სამეწარმეო პოტენციალი არის 5%-ით ათვისებული, ჩვენთან მაგალითად ეს პროცენტული მაჩვენებელი არის 1%, უკრაინისგან განსხვავებით, სადაც 6%-ია. ეს 4%-იანი სხვაობა კარგად აჩვენებს იმას, რომ ჩვენ ამ სფეროში ბევრი განვითარება გვჭირდება. და პირველი, რაზედაც ფორუმის მონაწილეებმა ისარგებლეს და ისაუბრეს და თათიას მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეს არის სამეწარმეო უნარების გაძლიერებაზე ძირითადი აქცენტის გადატანა. ეს იქნება სახელმწიფო სტრუქტურების მიერ ინიცირებული პროგრამები თუ სამოქალაქო საზოგადოების მიერ და ასევე ბიზნეს სექტორის მიერ ინიცირებული პროგრამები. ახალგაზრდებში უნდა ჩაიდოს მეტი ცოდნა სამეწარმეო უნარჩვევების განვითარების კუთხით. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი უკავშირი მაგალითად პროგრამებში მონაწილეობის დროს. თათიას მსგავსად ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ დაასახელა ის, რომ ისინი ვერ იგებენ, რას ვერ აკეთებენ სწორად. და როდესაც ადამიანებმა არ იციან რა გამოასწორონ, ბუნებრივია მათ მომავალშიდაც იგივე ტიპის შეცდომები შეიძლება მარტივად დაუშვან. და წვდომა არა მხოლოდ ფინანსურ რესურსებზე, რაც მეწნაკლებად ჩვენს ქვეყანაში დღეს ხელმისაწვდომია, თუ სწორად გაივლი ამ ეტაპებს, წვდომა სათანადო რესურსებზე, რომელიც ხშირად ტექნიკური საშუალებების ან ფიზიკურად სხვა ტიპის დახმარებით გამოისახება და ასევე წვდომა საკონსულტაციო და მენტორულ მომსახურებაზე. არაერთხელ იქნა ეს აღნიშნული, იმიტომ რომ ადამიანებს, განსაკუთრებით დამწყებ მეწარმეებს, რომელთაც პრაქტიკული ცოდნის ნაკლებობა აქვთ, მათ სჭირდებათ გზა და გზა ეტაპობრივად კვალიფიციური სპეციალისტების კონსულტაციები იმისთვის, რომ თავი გაართვან გამოწვევებს, რომელიც ახლავს მინდა რომ ამ თემაზე ჩვენ საუბრები გავაგრძელოთ და მზადა ვარ დიდი სიამოვნებით კაპიტანიკა თათია კიდევ გიმასპინძლოთ ჩვენთან სტუდიაში და ანამ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მადლობა გამოცდილების გაზიარებისთვის ლიკა კილაძეს, იგი განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე გახლავთ და ჩვენთან ერთად სტუდიაში საუბრობდა თათია გოგოლაძე. იგი შიდა ქართლის სამეწარმეო სკოლის მონაწილე გახლავთ, როგორც გითხარით ამ თემას დაუბრუნდებით. ეხლა კი პირდაპირ ჩართვა გალტენ ტაგარტის სათაო ოფისიდან გოგა მელიქიძე, საბიუჯეტო მიმართულების ხელმძღვანელი, წამყვანი საინვესტიციო ბანკისა უკვე ადგილზეა და ემზადება რომ ერთგვარი მონაგარი გვითხრას გასული კვირისა რა ხდებოდა მსოფლიო ბირჟებზე, რა მდგომარეობაშია ინდექსები. მე რასაც გადავხედე და თუ შემიძლია ერთგვარი ინტრო გავაკეთო გოგას სხარტი პრეზენტაციისა არის ის, რომ განსაკუთრებული ვალოტილობა გასულ კვირაში არ იყო, თუ არ ჩავთვლით შანჰაი კომპოზიტ ინდექს და ნუ რა ვიცი, ძალიან მცირედი შემცირება ამ შემთხვევაში ნავთობის ფასისა, ძირითადში სხვა ფუცი და დანარჩენი, ახლა 500 მცირედი კორექცია მოხდა, მხოლოდ უარყოფით ისე, სხვა დანარჩენი რითი იყო კვირა გამორჩეული, გოგა დილა მშვიდობის ყურადღებით გისმენთ და ყველანი ერთად ვართ.
გიორგი დილამშვიდობის მივესალმებით ტელემაყურებელს. გასულ კვირას ჩვენ დავინახეთ ამერიკაში განსაკუთრებით საფონდო ინდექსები საკმაოდ კარგის და გლობალურადაც, მაგრამ ამერიკაში უფრო კარგის და იყო და შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 4 კვირა ამერიკული საფონდო ინდექსები ზევით მიდიან და ისაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისტორიულ თავიანთი არსებობის ისტორიულ მაქსიმუმამდე არიან გაზრდილები. მაგალითად Dow Jones-ი გაიზარდა გასულ კვირას 1.4%, მაგრამ წლის მანძილზე გაზრდილია 18%-ზე მეტით. S&P 500 გაიზარდა 1.4%, ასევე 1.4% და წლის მანძილზე გაზრდილია 22%-ზე მეტით და NASDAQ-ი გაიზარდა 1.7% და წლის მანძილზე გაზრდილია 26%-ზე მეტით. საკმაოდ ისეთი კარგი ზდებია წლის ჭრილში თუ შევხედავთ ამერიკულ საფონდო ბაზრებს და როგორც აღვნიშნეთ, თავიანთი ისტორიულ მაქსიმუმამდე არიან გაზრდილი. რამ განაპირობა ესეთი კარგი გასული კვირა და ზოგადად ეს პერფორმანსი? რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ეს მესამე კვარტლის ფინანსური შედეგები ამერიკული კომპანიების, ერთმა მესამედმა ამერიკული კომპანიების S&P 500 შემავალმა ერთმა მესამედმა კომპანიებმა თავის ფინანსური შედეგები აჩვენეს. ძირითადად ანალიტიკოსები კმაყოფილები არიან ამ ფინანსური შედეგებით, უფრო კარგ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ ამერიკული კომპანიები, რამაც ესე ვთქვათ, ინვესტორები მოულოდებოდნენ და ასე დროს ბუნებრივია საკმაოდ კარგად აისახება ხოლმე საფონდო ბაზრებზე. ასევე უნდა აღვნიშნოთ ფედის გადაწყვეტილება გასული კვირის, ფედმა კიდევ ერთხელ შეამცირა საპროცენტო განაკვეთი და ოდნავ დაწია და ბუნებრივია ესაც მიუთითებს მასეთ რომ ესე ვთქვათ ამერიკის ხელისუფლება ცდილობს რომ ამერიკის ეკონომიკა მაქსიმალურად წაახალისოს და ამსუბუქებს მონეტარულ პოლიტიკაზე ესაც დადებითად აისახა საფონდო ბაზრებზე, თუმცა ამის მოლოდინი იყო და ამას განსაკუთრებული ეფექტი არ ქონია, მაგრამ ნუ ზოგადად კარგი იყო ბაზრებისთვის. რაც შეეხება ასევე ეკონომიკური ინდიკატორები ბუნებრივია დიდ ზეგავლენას ახდენს ამერიკულ საფონდო ბაზრებზე, ზოგადად დღეს თელი ყურადღება გადატანილია მასეთ. ამერიკასა და ჩინეთს შორის ეს ეკონომიკური პროცესი დიდი ყურადღების ქვეშ და მაგმიმართულებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო რამოდენიმე კვირა, ასე ვთქვათ, ოდნავ შემსუბუქდა ესეთი მკაფიო განცხადებები და არის უფრო დადებითი მოლოდინები, რომ ესე ვთქვათ, დეკემბრისთვის პირველი ეტაპი თუ შეიძლება დავარქვათ, დადებითად გადაგორდება ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ მოლაპარაკების, თუმცა არის ბევრი ეკონომისტი ჩინეთშიც, მათ შორის რომელიც სკეპტიკურად უყურებენ, თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ ბოლო რამოდენიმე კვირა, ასე ვთქვათ, მკაფიო და განცხადებები ოდნავ შემსუბუქებულია და ეს დადებითად აისახება საფონდო ბაზრებზე და ასევე უნდა აღვნიშნოთ ეკონომიკური მაჩვენებლები გასულ კვირას ოქტომბრის თვეში უფრო კარგად, ანუ უმუშევრობა უფრო მეტად შემცირდა ამერიკაში, ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და ამას შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტი დადებითი ეფექტი ამან მოიტანა საფონდო ბაზრების მიმართულებით, თუმცა ასევე აღსანიშნავია ზოგადად ბიზნესის მიმართულებით მნიშვნელოვანი შემცირება წარმოების ამერიკის ეკონომიკაში და არა მხოლოდ ამერიკის ეკონომიკაში, არამედ გერმანიაშიც, იაპონიაში და გადავალ და მაგაცაც მოვყვები. ბიზნეს ინვესტიციები და წარმოების ესე ვთქვათ აქტივობა ამერიკის ეკონომიკაში ბოლო 4 წლის მინიმუმზეა შეიძლება ითქვას დასული და ამას ესე ვთქვათ ანალიტიკოსები და ეკონომისტები საკმაოდ ესეთი კონცენტრირებული უყურებენ ამას რა შედეგი ექნება საბოლოო ჯამში ეკონომიკურ ზრდაზე. რაც შეეხება ობლიგაციების ბაზას, ობლიგაციების ბაზრის მიმართულებითაც დავინახეთ გაზრდილი მოთხოვნა, ესაც ბუნებრივია, იმიტომ რომ საპროცენტო განაკვეთი ვარდება და ბუნებრივია ობლიგაციების ბაზარი იზრდება და ამავდროულად ესეთი გადაფასებული კაპიტალის ბაზრები ობლიგაციების მიმართულებით უფრო და უფრო მეტად ზრდის მოთხოვნას, იმიტომ რომ უფრო და მეტად იზრდება მოთხოვნა, რომ ესეთი გაზრდილ ბაზრებზე შეიძლება გარკვეული კორექციაც მოხდეს. რაც შეეხება ოქროს და ნავთობს, გასულ კვირას ნავთობის ფასი ოდნავ შემცირდა 0.3%-ით, მაგრამ წლის მანძილზე გაზრდილია 22%-ზე მეტით, ოქრო გაიზარდა 0.6%-ით, თუმცა წლის მანძილზე ასევე გაზრდილია საკმაოდ კარგად 18.6% არის ოქროს ფასი გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში დავინახეთ საფონდო ბაზრების და არა ისეთი კარგი როგორც ამერიკაში, დაახლოებით 0.4-0.6%-ული პუნქტით, 0.1%-ული პუნქტით გაიზარდა ევროზონის საფონდო ბაზრების STOXX 600 შეიძლება გასულ კვირას მსუბუქად გაიზარდა, მაგრამ წლის მანძილზეა 18%-ით გაზრდილი. STOXX 600 არის 600 ევროზონის კომპანიის აქციებია, მასში გაერთიანებული 600 კომპანიის. ასევე DAX 30 გერმანული საფონდო ინდექსი 22%-ზე მეტით არის წლის მანძილზე გაზრდილი. CAC 40 ფრანგული ინდექსი 22%-ამდეა გაზრდილი, თითქმის ერთნაირის და გერმანულ და ფრანგულ ძირითად ინდექსებს. FTSE 250 ბრიტანული ინდექსი გაზრდილია დაახლოებით გასულ კვირას 0.6%-ით გაიზარდა და თუმცა წლის მანძილზე 15.6% არის გაზრდილი და FTSE 100 შეიძლება ითქვას გლობალურ ინდექსებში შანხაი კომპოზიტთან ერთად ერთ-ერთი იყო, ვინც ოდნავ შემცირდა, თუმცა წლის მანძილზე 8.5%-ზე მეტით არის გაზრდილი. რაც შეეხება ევროზონაში ძირითადი ესე ვთქვათ ნიუსები არის, ძირითადი ყურადღება გადატანილია მასზე, რომ ჩვენ ვიცით ევროკავშირმა 3 თვით გადაუვადა ბრეგზიტის პროცესი, რაც ესე ვთქვათ non-deal ბრეგზიტის პროცესის დაწყების ალბათობას ამცირებს და ამას დადებითი ზრდა მოყვა, ესე ვთქვათ, საფონდო ბაზრების. ამავდროულად
იქ ევროზონის ესე ვთქვათ სხვადასხვა სტატისტიკას უყურებენ და ევროზონის ეკონომიკებში ბოლო 40 კვირის მანძილზე დადებითი ესე ვთქვათ ინვესტიციების მაჩვენებელი არ ქონდათ, ანუ ბოლო მთელი 40 კვირის მანძილზე როგორც აღნიშნე, ამერიკაში საფონდო ბაზრებზე უფრო მეტი თანხები შედიოდა, ვიდრე ევროზონის საფონდო ბაზრებზე. გასულ კვირას ეს სტატისტიკა დაირღვა და ევროზონაში უფრო მეტი ესე ვთქვათ კაპიტალი შევიდა და ამას დადებითი დამოყვა ბუნებრივი ევროზონის ეკონომიკებში და ასევე ისაც აღსანიშნავია, რომ გასულ კვირას ევროპის ცენტრალურმა ბანკმა არ შეამცირა მონეტარული პოლიტიკა, ანუ არ შეამსუბუქა, იგივე დატოვა, თუმცა სხვა მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტია ამუშავა, ანუ ობლიგაციების გამოსყიდვა, რაც ესევე ერთ-ერთი მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტია და უნდა აღვნიშნოთ, რომ მარიო დრაგი უკვე წავიდა, რომელიც მართავდა ევროპის ცენტრალურ ბანკს 8 წელი და კრისტინ ლაგარდს გადააბარა. ნახოთ კრისტინ ლაგარდის ეს ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის პოლიტიკა როგორ იქნება, ასევე მარიო დრაგიმ საკმაოდ კარგად მიანიშნა მასეთ, რომ ეს ვთქვათ მოუწოდა ევროზონის სახელმწიფოებს, რომ მონეტარული პოლიტიკა ისეთი ეფექტური ვეღარ არის ევროზონაში და ესე ვთქვათ ეს გეპი შეავსონ ფისკალური პოლიტიკით. გადავიდეთ აზიაში, იაპონიაში ოდნავ გაიზარდა საფონდო ინდექსი 0.3%-ით, თუმცა აღსანიშნავია, რომ ნიკეი 225, ანუ იაპონიის უმსხვილესი ინდექსი გაზრდილია 14%-ზე მეტით წლის მანძილზე. გასულ კვირას იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა არ შეამსუბუქა მონეტარული პოლიტიკა და ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში ყველაზე მსუბუქი მონეტარული პოლიტიკა გვაქვს. ყველაზე მეტი უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები იაპონიაში და ეს დამატებით ნეგატიურ ტერიტორიაში აღარ გადაიყვანეს და ელოდებიან რა მოხდება ზოგადად ეკონომიკაში, განსაკუთრებით წარმოებაში როგორი პერფორმანსი ექნებათ, იმიტომ რომ წარმოება იაპონიაში ძალიან დავარდნილია როგორც სხვა წარმოების ეკონომიკებშიც და ასევე აღსანიშნავია, რომ სამჯერ გადადებული დღღ-ს გადასახადი 1 ოქტომბრიდან იაპონიაში გაიზარდა 2%, 8%, 10%-მდე და ეკონომისტები ელოდებიან, რომ ეს დააწვევა ბუნებრივი იაპონიის ეკონომიკის განვითარებას. ჩინეთი, რაც არის უმთავრესი ამერიკასთან ერთად, ჩინეთში საკმაოდ ისეთი უცნაური რამ ხდება, ზოგადად ჩინეთის საფონდო ინდექსი გასულ კვირას თითქმის უცვლელი იყო, უბრალოდ გუშინ დავარდა და წლის მანძილზე სადღაც 18%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი და აღვნიშნოთ, რომ წლის დასაწყისში შანხაი კომპოზიტი საკმაოდ კარგად იზრდებოდა და 24%-ზე იყო გაზრდილი და მერე დაკარგა თავისი ღირებულება და ახლა 18%-იანს დასაჩვენებს წლის მანძილზე. ზოგადად ჩინეთში კერძო კომპანიის წარმოების ინდიკატორი გამოქვეყნდა, რომელიც აჩვენებს, რომ ჩინეთში წარმოება კარგად გამოიყურება და 500 ესე ვთქვათ ჩინურ უმსხვილეს კომპანიას ამოწმებს, თუმცა სახელმწიფოს მაჩვენებლები გამოვიდა იგივე წარმოების ესე ვთქვათ ინდიკატორები და იქ პირიქით საკმაოდ ცუდი მაჩვენებლებია, საკმაოდ რთულია რომელ ინდიკატორს უნდა ვენდოთ, თუმცა ის რომ ერთ-ერთმა ინდიკატორმა აჩვენა, რომ ჩინეთის ეკონომიკა კარგად გამოიყურება, ამას ბუნებრივია ესე ვთქვათ ინდექსზე და ზოგადად ჩინური ეკონომიკის მოლოდინებზე დადებითი გავლენა მოყვა, სხვათა შორის ეს მაჩვენებელი ევროზონასაც გადაედო და ევროზონაზე ძახიან, რომ მაგიტომ დავინახეთ ერთ-ერთი მიზეზი იყო ევროზონაში ეკონომიკებში ინდექსების და ნახოთ როგორ გამოვითარება ჩინეთში მოვლენები, რო შევაჯამოთ რეზუმირებისთვის, რეალურად რაც ზდის და ესეთ დადებით პერფორმანსს გვანახებს გლობალური კაპიტალის ბაზრების, არის კომპანიების კარგი ფინანსური მაჩვენებლები, ამერიკული კომპანიების ზოგადად მონეტარული პოლიტიკების შემსუბუქება სოფლიოში, რაც ესოთ ეხმარება ეკონომიკურ ზრდებს, ასევე ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ მოლაპარაკების და სავაჭრო რეჟიმების მიმართ ოდნავ დათბობა ურთიერთობის და მაგრამ გამოწვევები არის წარმოების მაჩვენებლები ცალსახად ყველა ეკონომიკაში, ძირითად მსხვილ განვითარებულ ეკონომიკებში წარმოების მაჩვენებლები გამოიყურება ისტორიულ მინიმუმზე, რაც ძალიან ადარდებს ვთქვათ გლობალურ ეკონომისტებს და იძახიან, რომ ეს ადრე თუ გვიან აისახება ეკონომიკურ ზრდებში. ასევე აღსანიშნავია, რომ ჩინეთის ეკონომიკა მესამე კვარტალში ადრეც ვთქვით გაიზარდა წლიურად 6%-ზე, რაც 1992 წლიდან ესეთი დაბალი არ ყოფილა. გოგა მელიქიძეს უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო ჩართვისთვის. ის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელია გალტენ დაგარტისა. ჩვენ სულ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ძალიან საინტერესო თემებზე გვექნება საუბარი. საინტერესო ხალხთან, ასე რომ დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს 2020 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეუმცირა. მანამდე სავალუტო ფონდი ვარაუდობდა, რომ თვიანი შიდა პროდუქტის ზრდა იქნებოდა 4.8%, ახალი პროგნოზი კი 4.3%-ია. საარსებო მინიმუმის გაანგარიშების წესი შესაძლოა შეიცვალოს ან გაუქმდეს. გოგიტა თუთურაძე ამბობს, რომ კონკრეტული ნაბიჯები ჯერ დაგეგმილი არ არის, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ საარსებო მინიმუმის გადახედვის ან გაუქმების საკითხზე განხილვა პარტნიორ უწყებებთან და დაინტერესებულ პირებთან უკვე დაიწყოს.
საქართველოს ზეთის ხილის შესახებ საერთაშორისო შეთანხმებას ოფიციალურად შეუერთდა ორგანიზაციის მე-17 წევრი ხვდებით და მომდევნო 1 წლის განმავლობაში საერთაშორისო საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა იქნება სწორედ საქართველო. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში ახალციხეში ნატურალური წვენის და სიროფის საწარმო აშენდა, რისთვისაც 690,000 ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა და 30-მდე ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. ხილის გადამამუშავებელი კომპანია კავკასიის ორგანიკ ფრუტსი კი ფართოვდება, კომპანია მალე ბაზარზე ბრენდით მაგრიტო გამოჩნდება, მომხმარებელს კომპანია ხილის ჩირის სხვადასხვა სახეობა შესთავაზებს ორიგინალურ შეფუთვაში. სადაზღვევო კომპანია არდი პლასტიკური ბარათების გამოყენებაზე ამბობს უარს და დაზღვევის ელექტრონულ ბარათზე გადადის. აი გრუპის შვილობილი კომპანია iPower-სა და გერმანულ iSolar შორის კი მემორანდუმი გაფორმდა, რომელიც მხარეებს შორის უადო პარტნიორობას, სტრატეგიულ თანამშრომლობას და ერთმანეთისათვის ექსკლუზიური პარტნიორის სტატუსის მინიჭებას გულისხმობს საქართველოს ტერიტორიაზე გამოცხადებულ ტენდერებსა თუ სხვა პროექტების ფარგლებში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და სილქნეტის ერთობლივი პროექტის შემოდგომის ლეგენდა დაიწყო. სტუდენტურ ლიტერატურულ კონკურსს წელს წინანდლის ისტორიულმა მამულმა უმასპინძლა, რომელიც არაერთი საგანმანათლებლო და კულტურული ღონისძიების თუ პროექტის სკერა გახდა. წლევანდელი ლეგენდის ჟიური ტრადიციულად დათო ტურაშვილი, თეონა დოლინჯაშვილი, სალომე ბენიძე, ანა კორძაია სამადაშვილი და ზაალ ჩხეიძე იყვნენ. ჟიურისთან ერთად სტუდენტებს რჩევად არიგებებს უნივერსიტეტის რექტორი წაძლევდა, როგორც ჩაიარა ამ ორდღიურმა მარათონმა და რა თემებზე დაიწერა მოთხრობები მარიამ ადამიანი მოგყვება. უკვე 11 წელი არაც ქვეყანაში ნამდვილი შემოდგომა კონკურსს შემოდგომის ლეგენდას მოჰყვება და იქ იმართება, სადაც ყველაზე მეტი ხმელი ფოთოლიცვია. წელს ამ მიზნით წინანდლის ისტორიული მამული და ახალგახსნილი სასტუმრო პარკ ჰოტელი შეირჩა. წინანდლის ვენახები, ისტორიული ბაღი და ყვითელი ფოთლები კი ზუსტად 12 საათის განმავლობაში კონკურსანტებისთვის ინსპირაციის მთავარი წყარო და მუზების თავშეყრის ადგილი გახდა. ძალიან მნიშვნელოვანია ის თუ სათარდება ყოველ წელს შემოდგომის ლეგენდა. ჩვენ ვითვალისწინებთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად ყველა იმ აუცილებელ პირობას, რაც საჭიროა იმისათვის, რომ სტუდენტებმა მაქსიმალურად კარგად და კომფორტულად იგრძნონ თავი ამიერიდან. შემოდგომის ლეგენდა ჩატარდება წინანდალში და ჩატარების ადგილი იქნება ეს ახლად გახსნილი სასტუმროსა და ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ეს არის სასტუმრო პარკ ჰოტელი და იგი ერთგვარი ნაწილია ყველა იმ კულტურული და საგანმანათლებლო ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებების, რომელიც ჩატარდება წინანდლის ისტორიულ მამულში. საქართველოსნაირი პატარა ზომის ქვეყნისთვის საჭიროა მწერლობის წახალისება. და სწორედ აი ამ წახალისებისთვის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ერთგვარი ხელოვნური, ასე ვთქვათ, პრობლემის შექმნა მწერლისთვის, რომ ვნახოთ, როგორ მოახერხებს ის ამ კონკრეტული თემის გარშემო საკუთარი თავის დანახვა. სტუდენტებს დავალების მიღებამდე გარკვეული დრო მიეცათ იმისათვის, რომ უკეთ გაცნობოდნენ ადგილს, ერთმანეთს და ჟიურის წევრებს. მათ მოინახულეს ვენახები და ალექსანდრე ჭავჭავაძისეული ევროპული ღვინის დაყენების ტრადიცია, რაც ერთგვარი კულტურული გარღვევა იყო მე-19 საუკუნეში. დღეს კი სიამაყის მთავარ ობიექტს წარმოადგენს ეროვნული მასშტაბით. თემის სათაური კი ასეთია. მოვიდნენ გემებით. ეს არის ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ წარმოვაჩინოთ, აღმოვაჩინოთ ახალი სახელები, ახალი სახეები, ახალი მწერლები, მივცეთ საშუალება ყველას თავის-თავი გამოხატოს. რაც შეეხება თავად კონკურსსა და კონცეფციას, ისიც თემატურად შეირჩა და მწვანე თარგი დაერქვა. ანუ კონკურსანტებს 12 საათის განმავლობაში უნდა დაეწერათ წინანდლის ბაღის თარგებზე, რაც ერთდროულად სხვადასხვა ტიპის ფასეულობებს აერთიანებს და ისტორიულ წარსულში მივყავართ. რაც შეეხება თემას, სუბიექტურია, მაგრამ ჩემთვის არის გადასარევი თემა, ძალიან ახლობელი და სიამოვნებით დავწერდი, მიუხედავად რომ დაწერილი მაქვს, სიამოვნებით დავწერდი ზღვებზე, გემებზე და ჩვენ შესაძლებლობებზე, რომელიც ვერ გამოვიყენეთ ჩვენს კონტაქტებზე ზღვასთან, ზღვისპირა ქვეყანა ვიყავით. ძალიან ხშირად ჩვენ ვივიწყებდით ზღვას, ან ზღვა გვივიწყებდა ჩვენ და ძალიან ბევრ გემზე, რომელიც არ გაგვაჩნია, ან გაგვაჩნდა და ხან რა мотивациას დააჭირდა, ხან რის გამო დავკარგეთ. მე სიამოვნებით დავწერდი, ძალიან მომწონს ეს თემა და სიამოვნებით დავწერდი იმ ხალხზე, ვის გემებით მოგვადგა ამ პირიქით, ვისაც ჩვენ მივადექით გემებით. სხვადასხვა ისტორიულ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა და სიამოვნებით დავწერდი ნამდვილად.
კახეთში ჩასვამდე კი რეალურად ყველაფერი ასე იწყება. ყოველი სასწავლო წლის დასაწყისში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი სილქნეცთან ერთად აცხადებს, რომ დაიწყო შემოდგომის ლეგენდა და სტუდენტებს მთელი საქართველოს მასშტაბით შეუძლიათ გააგზავნონ თავიანთი ნაწერები, საიდანაც კონკურსის ჟიური შეარჩევს 10 საუკეთესო ნაშრომის ავტორს, რომლებიც ავტომატურად შემოდგომის ლეგენდის ლიტერატურულ მარათონში ერთვებიან. სპეციალურად შერჩეულ თემაზე დაწერილი ნაშრომებიდან კი მოგვიანებით კიდევ 3 გამარჯვებული გამოვლინდება და ასე გრძელდება ქართული ლიტერატურა, რომელსაც შესანიშნავი ახალი თაობა ჰყავს შემოდგომის ლეგენდის ამ თუ წინა წლების გამარჯვებულების სახით. იმ ფონზე, რომ შრომითი ურთიერთობები საქართველოში წლების განმავლობაში არაერთხელ შეიცვალა, გეგმებს არც ახლა უჩივიან, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. შრომითი კანონმდებლობის მიმართ ყოველს თავისი დამოკიდებულება აქვს და განსაკუთრებით საინტერესო ეს დამოკიდებულებები პოლიტიკურად მომგებიან დროს ჩნდება ხოლმე. რიცხვებზე, ფაქტებზე და რეალობაზე დაფუძნებული ანალიზი კი ხშირად ძალიან არაპოპულარულია. სრულად არაპოპულარულ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენთან სწორედ სტუმრებთან. გნომონ ვაიზის მიერ მომზადებული ერთგვარი მიმოხილვის თანაავტორები შემოგვიერთდნენ სტუდიაში, რომელიც ხუთშაბათს თუ არ მეშლება დღე, ასევე განხილული იქნება ფართო მასშტაბითაც. თამარ ქეცბაია და ეგნატე შამუგია არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. გნომონ ვაიზზე მინდა პირველი უშითხო. ეს არის საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე დაფუძნებული კვლევითი ცენტრი. ინსტიტუტი. კი ბატონო. კვლევებთან დაკავშირებით ვიცი, ეგნატე, თქვენი განსაკუთრებული დამოკიდებულება სიფრთხილე შეფასებები. თუმცა კვლევითი ინსტიტუტი რას ნიშნავს გნომონ ვაიზს, რატომ ეს სახელი და რატო შეირჩა ეს ყველაფერი? აი ამ ისტორიით უნდა დავიწყოთ და მერე გადავიდეთ შრომით ურთიერთობებზე და მაღალ მატერიალებში. პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. სახელთან დაკავშირებით თვითონ გნომონი არის ბერძნული, ძველბერძნული სახელწოდება, რომელიც ბევრ საინტერესო რაღაც შემდგომ სიტყვის საფუძველი გახდა, ფუძე გახდა. ძირითადად ეს უკავშირდება აკადემიურ სივრცეში სწორედ კვლევით საქმიანობას და აქედან გამომდინარე შეირჩა ეს სახელი. რაც შეეხება უშუალოდ ინსტიტუტს, ინსტიტუტი ახალი შექმნილია საქართველოს უნივერსიტეტის სტრუქტურული ერთეულია სამართლის სკოლასთან, რომლის საქმიანობა ძირითადად იქნება, რა თქმა უნდა, კვლევითი საქმიანობა, როგორც ეკონომიკის კუთხით, ასევე სამართლის კუთხით და ძირითადად ეს იქნება ისეთი საკითხები, რომელსაც უფრო ესე რომ ვთქვათ, სამართლებრივი რეგულირების და საკანონმდებლო რეგულირების ეკონომიკური შეფასება, უფრო სამართლის ეკონომიკური ანალიზისკენ იქნება ჩვენი საქმიანობა ძირითადად დაფუძნებული და სწორედ ჩვენი და შექმნა ამ ინსტიტუტის შექმნას დაემთხვა სწორედ შრომით კანონმდებლობაში ცვლილებების დაგეგმილი ცვლილებების გააქტიურება და ჯერჯერობით არ აქვს გაოფიციალურებული არ არის. თუმცა საჯარო განხილვებზე ავტორის მიერ გამოტანილი არის და შესაბამისად ჩვენც მოგვეცა შესაძლებლობა, რომ ეს პროექტი ჩვენთვისაც ხელმისაწვდომი ყოფილიყო და გაგვეკეთებინა როგორც სამართლებრივი თვალსაზრისით შეფასება, ასევე ეკონომიკური კუთხით, რა შედეგებს მოიტანს, რა გავლენა ექნება შრომის ბაზარზე, ვიზე იმოქმედებს, როგორი დავიწყოთ სწორედ ამ მეორე ნაწილით, ანუ ეკონომიკური კუთხით ჩვენთვის საინტერესო განსაკუთრებით ეს მიმართულება, თუმცა არ ნაკლებ მნიშვნელოვანი ერთ სამართლებრივად. რა გავლენა, ანუ იყო მათ შორის როცა ამ პროექტზე დაიწყო საუბარი, რომ შეუძლებელია საერთოდ შეფასდეს ეს ინიციატივა რაიმე ფორმით, ანუ რიას წინასწარი შექმნა შეუძლებელი. თქვენ რა შეაფასეთ, რა დაითვალეთ და რა რისი საშუალება მოგცათ ამ მიმოხილვამ? რიას თლიანად ეს არ არის მხოლოდ ერთ კანონ პროექტს არ ეხება, ამასთანავე ერთად არის სხვა კანონის პროექტი შრომის ინსპექციის შესახებ ახალი ორგანო იქნება აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილში. ორიოდე სიტყვით ვიტყვი ამასთან დაკავშირებით სანამ უშუალოდ თქვენს კითხვაზე გადავალ, რომელიც ვთვლი, რომ ზოგადად ბიზნესისა და ეკონომიკისთვის ბევრად უფრო საფრთხის შემცველია, ვიდრე შედარებით შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები და შრომის კოდექსის გამკაცრება. რიას თვალსაზრისით მთლიანად ცოტა რთულია ამის შეფასება, რაღაც ალტერნატივებისა და შესაბამისად მათი პროგნოზების განსაზღვრა, თუმცა გარკვეულ კომპონენტებში ეს აბსოლუტურად შესაძლებელია და იმეც ვიტოვებთ, რომ როცა პარლამენტში ინიცირება მოხდება კანონ პროექტის, მასთან თანდართულ დოკუმენტებში სწორედ რეგულირების ზეგავლენის შეფასებაც ექნება. რაც შეეხება ეკონომიკური თვალსაზრისით, პირველ რიგში რაც
ყველაზე მნიშვნელოვანია და პრობლემურია სწორედ ამ წარმოდგენილ პროექტში ეს არის რომ ცვლილებები ეხება ისეთ საკითხებს რაც უარყოფითად იმოქმედებს დღეს დაქირავებით დასაქმებული 8000-ზე უფრო მეტ პირზე, შრომის უნარიან პირზე, რომლებიც ქმნიან დოვლათს და სწორედ ამ ადამიანებზე დგას დღეს რაც ეკონომიკა გაგვაჩნია მთლიანად და ეკონომიკური ზრდა გაგვაჩნია. იმიტომ რომ ეს პირველ რიგში გულისხმობს ეს ცვლილებები დროის მკაცრ რეგულირებას, დროზე, სამუშაო დღეზე და სამუშაო კვირაზე ისეთი შეზღუდვების დაწესებას, რაც დღეს არსებულ ფაქტიურ მონაცემებთან შედარებით უფრო დაბალია და შესაბამისად ამ ადამიანებს, უკვე დასაქმებულ ადამიანებს შეექმნებათ პრობლემა, რადგან მათ მოუწევთ სამუშაო დროის შემცირება და სწორედ ბოლო 2 წლის მაჩვენებლებს თუ ავიღებთ, ჩვენთან ეკონომიკური ზრდა და მთლიანი გამოშვება სწორედ გაზრდილი სამუშაო საათების ხარჯზე გვაქვს. შესაბამისად ეს მთლიან გამოშვებაზე იმოქმედებს რა თქმა უნდა და დღეს დასაქმებულ პირებზე და ამავდროულად ყველაზე დიდ პრობლემას შეუქმნის შემდგომ დასაქმების მაძიებელ პირებს, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ზოგადად შრომის ბაზრის გამკაცრება, ბევრი გამოცდილება გაგვაჩნია სხვა მოქმედი 8000 როგორც ბრძანე ამაზეა ხო საუბარი? მოქმედი 8000 მაგრამ მთელი პროცესის შემდგომ პოტენციალს რა თქმა უნდა შეამცირებს, იმიტომ რომ ჩვენ მივიღებთ ისეთ სურათს, რომ დამსაქმებელს ნაკლებად მოუნდება სამუშაო ძალაზე მოთხოვნის ზრდა, ვინაიდან მას იმდენად მძიმე ტვირთის მატარებელი იქნება ამ სახით პროექტში არსებული რეგულაციებით ეს ყველაფერი მისთვის. მონაწილეობ თუ არა, თამარ, იმ საჯარო განხილვების რამდენიმე პლატფორმაში, რაც ამ ინიციატივის მიღმა არსებობდა, იმიტომ რომ რამდენიმე საჯარო განხილვა იყო დაგეგმილი, გაიმართა კიდეც და გნომონ-ვაისი როგორ იქნება აქ წარდგენილი. ანუ თქვენი ხმა გარდა მედიისა როგორ მივა კანონპროექტი არ არის ინიციატივის ავტორებამდე დაინტერესებულ პირებამდე გარდა მედიისა. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ინიციატორთან ჩვენი ხმა უკვე მისული არის, ჩვენი კვლევაც გაგზავნილი არის, სავარაუდოდ გაეცნო კიდევაც ამ კვლევას. მოლაპარაკებასაც ვაწარმოებდით, რომ ის ჩართული იყო ჩვენ მიერ დაგეგმილ დისკუსიაში, თუმცა ვერ მივიღეთ ამაზე თანხმობა. ყველა დაინტერესებულ პირთან უკვე დაგზავნილი არის ეს დოკუმენტი და ჩვენ გამოხმაურებაც გქონდა და რაღაც ურთიერთგაცვლაც გქონდა მოსაზრებების. გეგმავთ დისკუსიას და ამ მხრივ ხუჩაბას გეგმავთ დისკუსიას და ამ მხრივ ვაპირებთ, რომ მაქსიმალურად კიდევ უფრო გავაფართოვოთ ის წრე, რომელიც იმსჯელებს ამ საკითხებზე. თუმცა სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ უკვე დაახლოებით 1 თვეა რაც იციან, რომ ჩვენ ამაზე დოკუმენტს ვამზადებთ, ამის მიუხედავად ოფიციალურად სამუშაო პროცესში ჩვენ ჩართულები არ ვართ. ერთადერთი შეიძლება ვთქვათ, რომ დამსაქმებელთა ასოციაციის მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე ვიყავით, ხო? ანუ ამ შემთხვევაში სათხედავთ გამოსავალს. ერთია რომ კვლევაზე იმუშავეთ, იშრომეთ, ჩემთვის პირადად ბატონო, უკაცრავად. კარგი. ესეც ვიცოდი რომ ესე იქნება და ამ ყველაფრიდან გამომდინარე არის გარკვეული დათქმები გაკეთებული, რომელიც ერთგვარ ხედვას წარმოადგენს თქვენი ინსტიტუტისა. შესაბამისად, მასზე უნდა იყოს ანუ არ ყოფილი არგუმენტირებული პასუხი, რაღაცა უნდა იყოს პასუხი, ანუ რომელიც რაღაცა ველზე უნდა წარმოიქმნებოდეს. ჩვენ შეიძლება ამას გარკვეულწილად ერთჩვენერ დღეს დებატის სახელს მივცეთ, გულისხმობ თუ ესეთი რამ გამოვიდა, მაგრამ ძირითადი მიმართებები რა არის მიმოხილვისა, რა გზავნილს აკეთებთ თქვენ, თამარ, რაზეც ეგნატემოს ვთქვათ, ინტრო გააკეთა და ძირითადად მიმოიხილა, რომელზეც გააკეთებთ ასევე აქცენტირებას ზეგინდელ განხილვაზე. ხუჩაბაც არის, ხო?
ხო, ზეგ, სწორად. კი ბატონო. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ დოკუმენტი მართალია ძალიან მოცულობითი არის, თუმცა ჩვენ ძალიან ზოგადი შეფასებები გავაკეთეთ, არ შევედით ყველა დეტალში, იმიტომ რომ აზრიც არ ექნებოდა ის ჯერ ინიცირებულიც არ არის მხოლოდ დრაფტი და შესაბამისად ძალიან ბევრჯერ და იმედი გვაქვს, რომ შეიცვლება, იმიტომ რომ ბევრი ხარვეზი არის, ბევრი ბუნდოვანი ნორმა არის, ეგნატები როგორც აღნიშნეთ, ცალკე აღებული ბუნდოვანი ნორმები შეიძლება არ იყოს პრობლემა, იმიტომ რომ ამის შემდეგ შეიძლება სასამართლომ განმარტოს, შეიძლება ისეთი ხარისხის ბუნდოვანება არ იყოს, რომ იწვევდეს დაუშვათ არაკონსტიტუციურობას ხო ნორმის, მაგრამ აქ პრობლემა არის შრომის ინსპექციის სამსახური, რომელიც მას ევალება, მისი უფლებამოსილება არის განმარტოს კონკრეტული ნორმები და ამ მხრივ ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელი არის არაურაზროვანი იყოს მუხლები, მკაფიოდ ჩანდეს სათქმელი. ერთი პრობლემა ეს არის, რომ ბევრი ხარვეზი არის, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე ბუნდოვანების მხრივ. მეორე ვფიქრობთ, რომ შრომით ურთიერთობა, ეს სახელშეკრულებო ურთიერთობა არის და აქ არის ასე ვთქვათ, დამსაქმებელს და დასაქმებულს შორის ნების თავისუფლებაზე დაფუძნებული, ხო? ამიტომ ნაკლებად უნდა იყოს იმპერატიული ნორმები და ნაკლებად უნდა იყოს ჩარევა, იმიტომ რომ ორი კონსტიტუციური ღირებულება გვაქვს, შრომის თავისუფლება და მეწარმეების თავისუფლება. შესაბამისად, აქ ბალანსი უნდა იყოს დაცული მაქსიმალურად. გვესმის ალბათ კანონპროექტის ინიციატორიც იმ გადმოსახედით უყურებს, რომ აი დასაქმებულის უფლებები ირღვევა და ეს ძალიან სენსიტიური თემა არის. ფიქრობ და ასევე უბრალოდ ემოციებმა არ უნდა გადაგძალოს ამ შემთხვევაში და უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ბალანსი აუცილებლად უნდა დავიცვათ. აქ საინტერესო არის ევროდირექტივებთან შესაბამისობაზეც ლაპარაკი, რომ ზოგ შემთხვევაში არგუმენტი თუ არის, რომ აი ევროდირექტივა გვავალებს ამას და ჩვენ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ვალდებული ვართ ეს მივიღოთ. თლად ესეც არ არის, იმიტომ რომ რიგ ნორმებთან მიმართებით ვხედავთ, რომ იმაზე უფრო მაღალი სტანდარტი გვაქვს დაწესებული, ვიდრე ევროდირექტივა გვთავაზობს და რაღაც შემთხვევაში არ იყოს კოპირებული გვაქვს, აი ეს რაღაც რაღაც სხვადასხვა სტანდარტები გადმოღებული არ არის გააზრებული. თან ევროდირექტივის არსი რა არის, ის გეუბნება რაღაც მინიმალურ სტანდარტს და შემდეგ უკვე ქვეყნის ეკონომიკურ, სოციალურ, კულტურული გარემოებების გათვალისწინებით უნდა მოარგო ეს ნორმა. ჩვენ რაც ძალიან მაღალი სტანდარტი გვაქვს რიგ შემთხვევებში დაწესებული, რაც არ შეიძლება არც დაგვიკრას ევროკავშირმა ტაში ამის გულისთვის, იმიტომ რომ რაც უფრო მაღალ სტანდარტს დავაწესებთ და რთული იქნება მისი შესრულება, ნიშნავს, რომ ვერ გავითვალისწინეთ ის დირექტივა. კითხვა მაქვს შემაჯამებელი და პრინციპში მე მგონი დროც აღარ გვექნება. და ის იყო შემაჯამებელი. შევთან. კარგი. მაშინ მე ბოლოს წინა კითხვა მაქვს. ის პროექტები, ის ვერსიები, რომელიც თქვენ ნახეთ, ყველა მოსაწონ არ მოსაწონ შესაძლოა ტაში დასაკრავი ინიციატივას, რამდენად რეალურად ქმედიც ხდის და რამდენად ხედავთ თქვენ ამ იმოხილვის ფარგლებში, რაც თქვენ შეისწავლეთ და ფაქტობრივად ძირეულად ჩახედეთ ყველა ინიციატივას, რომ ეს არ იქნება მკვდრად შობილი, ვთქვათ, კანონპროექტები და კანონები თუ კი ამ ფორმით ან მცირედ ცვლილებებით შეიძლება პარლამენტში შევიდეს. თუ ამ ფორმით ან ოდნავი ცვლილებებით ეს კანონის ძალა მიენიჭება და პარლამენტის მიერ თუ იქნება მიღებული, მას ექნება ესეთი ფუნქცია, რიგი ნორმების აღსრულება პრაქტიკულად შეუძლებელია, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს იქნება აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილში, შრომა არის კონსტიტუციით და ისედაც შრომა არის თავისუფალი, ანუ შრომის თავისუფლება გაგვაჩნია, ამ ნაწილში იქნება აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილში ძალიან ცუდი ინსტრუმენტი და საშიში ინსტრუმენტი, რომლის გამოყენება შესაძლებელი იქნება იმის საფრთხეებიც არსებობს, რომ შესაძლებელია კორუფციული მიზნებით, არაჯანსაღი კონკურენციის შექმნის მიზნებით და მათ შორის ბიზნესზე ზეწოლის მიზნებით. გულისხმობ შრომის ინსპექციას, რომელსაც იმდენად ფართო უფლებამოსილება გააჩნია, რასაც შეუძლია უბრალოდ საწარმოში შევიდეს და ყოველგვარი საფუძვლის გარეშე საწარმოო პროცესი შეაჩეროს. რასაც გნომონმა ისე აკეთებს, ანუ საკითხების სამართლებრივი შეფასების მიღება, მისი ეკონომიკური ეფექტი და გავლენა. ამისი ანალოგია ამ ტიპის ინსტიტუციით თუ კეთდება, როგორც ამას თქვენი ინსტიტუტი აკეთებს საქართველოში. ამ შემთხვევაში ამ ტიპის, ანუ სამართლისა და ეკონომიკის კომბინაციაზე და სინთეზზე ვსაუბრობ. იშვიათად, თუმცა არის რიგი შემთხვევები. აი ამიტომ მადლობა თამარ ქეცბაიას და ეგნატე შამუგიას, რომლებიც გნომონვაისის მკვლევარები არიან. ეს სულ რამდენიმე თვის წინ დაფუძნებული ინსტიტუტია.
რომელიც კიდევ ბევრჯერ და საკმაოდ ხმაურიან ავტორიტეტულ სიტყვას იტყვის. მე მინდა მის იმედის დავიტოვო და დარწმუნებულიც ვარ, მადლობა საქართველოს უნივერსიტეტს, რომელიც შესაძლებლობა მისცა ახალგაზრდებს, მადლობა კოკა თოფურიას და ანა ხურციძეს მოკითხვები აგერ ჩვენგან და ველით მათაც სტუდიაში გვახვალეს მომავალში. დიდი მადლობა და წარმატებები. მადლობა თქვენ. ხუთშაბათს გაიქნება ამ ყველაფრის განხილვა, ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით უკვე მაია სიდამონიძე იქნება თავისი რუბრიკით და სტუმრით. როგორც დაგვერდით, მაია სიდამონიძე გვერდება საქმიანი დილის ეთერში, პროტრეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი გიო მურატს ჟურნალისტმა სპინძლობს და ვისაუბრებთ რა თქმა უნდა ტურიზმზე და საქართველოს შესაძლებლობაზე, როგორ მოვიზიტოთ განსხვავებული ქვეყნებიდან ტურისტები, ვიდრე დღეს ტრადიციული ბაზრებია ჩვენთვის. მაიკო, მოგესალმებით და მესაუბრებ ჩვენს სტუმარს. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. მოგესალმებით, დილა მშვიდობის. ჩვენ დღეს ნამდვილად საინტერესო სტუმარი გვყავს, როგორც ჟურნალისტიკის, ასევე ტურიზმის მიმართულებით. და დრო რო არ დავკარგოთ, უკვე გადავალთ ჩვენ სტუმარზე. Good morning. Thanks for being here first of all. დიდი მადლობა. And you have a very interesting story behind your trip. ძალიან საინტერესო ისტორია. რომელიც ეხება თქვენ საქართველოში ჩამოსვლას, ამიტომ მცირე შესავალი რომ გავაკეთოთ. მე ვარ ჟურნალისტი ბელგიაში, რომელიც მონაწილეობს ვიღებდი 12 პროექტში, გასულ წელს ჩინეთში ვიყავი და იქ შევხვდი ბიზნესმენებს რომლის ოჯახიც ჩავიდა საქართველოში და ჩართული იყო თბილისის ყოველდღიურ ცხოვრებაში. და ამ ადამიანმა თხოვა რომ იმეღო პროგრამა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობდა. თავდაპირველად არაფერი ვიცოდი საქართველოს შესახებ, შემდეგ აღმოვაჩინე ეს ქვეყანა და ამ საქართველოს პოტენციალი ძალიან მოვიხიბლეთ, მაგრამ არა მხოლოდ პოტენციალით, არამედ ხალხითაც, რადგან ყველა ეს ადამიანი, რომელსაც საქართველოში შევხვდი, ძალიან სასიამოვნო იყო მათთან ურთიერთობა. და ამიტომ თავდაპირველად გადავწყვიტეთ შეგვექმნა კომპანია, რომელსაც ერქმეოდა თამადა. შემდგომ ფრანგ პარტნიორთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ გაგვეხსნა პირველი ფრანგულენოვანი ტუროპერატორი აქ თბილისში, რათა ევროპის ფრანგულენოვან ადამიანებშიც გაგვეწია რეკლამირება საქართველოსათვის. გვექნა ერთგვარი ახალი ხიდები საქართველოსა და ევროპას შორის. ხედავთ, როდესაც აფასებთ ამ პოტენციალს, რომელიც ეხება საქართველოს შესახებ ცნობიერების ამაღლებას ევროპის ქვეყნებში, რა მიმართულება არის ყველაზე პრიორიტეტული თქვენი აზრით? საქართველო არის ერთგვარი პატარა ტერიტორია, რომელზეც ბევრი რესურსია თავმოყრილი. და საქართველო შესახებ გვაქვს ერთგვარი ხუმრობა, რომ ეს არის ღმერთის მიერ შექმნილი ქვეყანა, რომელშიც ყველანაირი რესურსია პატარა ტერიტორიაზე თავმოყრილი. აქ არის მთები, ზღვები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ეხმება ფრანგულ კულტურას, მაგალითად ღვინის კულტურა აქ ძალიან პოპულარულია, დიზაინი ასევე ძალიან დახვეწილია საქართველოში და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შეგვიძლია ამ ადამიანებს მივაწვდინოთ ხმა ძალიან მარტივად. ამ მომენტისათვის თუ ფლობენ ეს ადამიანები ინფორმაციას საქართველოს შესახებ. არა, ამ ეტაპისათვის არა, სწორედ ამიტომ არის ცოტათი რთული ეს სიტუაცია, ამჟამინდელი სიტუაცია. აუცილებელია პროდუქტის რეკლამირება, რადგან დღეს არ არსებობს აზრი, რომ საქართველოს შესახებ. ევროპაში მაგალითად თუ კი ეკითხებით ფრანგულ ენოვან გოგოს ან ბიჭს საქართველოს შესახებ, მაშინ ისინი გიპასუხებენ, რომ ჯორჯია ეს არის შტატი ამერიკაში, ანუ არ აქვს არანაირი ინფორმაცია საქართველოს შესახებ, ამიტომ გვჭირდება კომუნიკაციის დამყარება და ინფორმაციის მიწოდება იმის შესახებ, რომ ეს არის რეალური ქვეყანა კავკასიაში და
გვინდა რომ საქართველოს სრულად გამოვლინოს საკუთარი პოტენციალი. როგორ აკეთებთ ამას? რა არის თქვენი გეგმები და აქტივობები? თქვენი მოგზაურობა, მიგრაციას გადმოხვედით საქართველოში საცხოვრებლად. დიახ, ასეა, პირველად მე ჩამოვედი ზაფხულში. რათა შევხვედრო DGNT-დან პარტნიორებს, ტურიზმის სამინისტროს წარმომადგენლებს, დავრწმუნებული ყავი იმაში, რომ ისინი ხარს დაგვიჭერდნენ აქტივობებში და ისინი გეხმარებიან რა, დიახ, ისინი გვიწევენ ასისტირებას სხვადასხვა საკითხებში და შევხვდი ბევრ პარტნიორს, Silk Road-ის წარმომადგენლებს მაგალითად და ასე შემდეგ. შესაბამისად, ახლა ვართ მოსამზადებელ პროცესში, ვიღებთ ვიდეოს, რომელიც არის ერთგვარი, რომელსაც აქვს რეკლამის დანიშნულება, რათა ხმა მივაწვნოთ ფრანგულ ენოვან აუდიტორიას, სამიზნე აუდიტორიას. ასევე თუ იყენებთ ფრანგულ არხებს, დიახ, კომპანია, რომელთანაც თანამშრომლობთ, როგორც გითხარით, ეს არის ფრანგული სამგზავრო კომპანია. ამ თანამშრომლობის ფარგლებში ქმნით საიტს, რომელიც იქნება საქართველოს შესახებ და ამ საიტზე განვათავსებთ ვიდეოებს და პარტნიორებს ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ეს ვიდეოები გამოიყენონ საკუთარ ვებგვერდზე, რადგან ისინი მხოლოდ და მხოლოდ იყენებენ ასეთ ვიდეოებს, თუ კი ხარისხი არის დამაკმაყოფილებელი. და ამ შემთხვევაში მათ ექნებათ ამის საშუალება. მე ვფიქრობ, რომ ფრანგები ძალიან ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში მხოლოდ ფრანგულად ლაპარაკობენ, ამიტომ თუ ჩვენ ფრანგულად არ დავიწყებთ მათთან კომუნიკაციას, მაშინ ისინი ვერ იგრძნობენ იმის საჭიროებას, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში. ახლა ჩვენ ვაწარმოებთ მათთან კომუნიკაციას, უკვე ვუმასპინძლეთ პირველ მოგზაურთა პირველ ჯგუფს და შემდგომ ასე გეგმავთ, რომ თბილისი, კახეთი და ზღვისპირა ნაწილის ტერიტორიები შევიტანოთ ჩვენს მარკეტინგში და ამის შესახებ მივაწვდოთ ინფორმაცია ტურისტებს. ასევე არსებობს ონლაინ, ვიცით რომ არსებობს ციფრული პლატფორმა, მაგრამ თქვენ როგორც მოგზაურ ჟურნალისტს ალბათ გაქვთ საკმაოდ კარგი კონტაქტები სხვადასხვა ქვეყნებში. აპირებთ თუ არა მათ მოწვევას საქართველოში. დიახ, მე ვიცი როგორ უნდა დავამყარო კომუნიკაცია ჩემს კოლეგებთან, აუდიტორიასთან, ამიტომ რა თქმა უნდა გამოვიყენებ ამ კონტაქტებს და არხსაც საქართველოს შესახებ ინფორმაცია მაქსიმალურად ბევრ ადამიანს მივაწოდოთ და ეს არის ნაწილობრივ ის, რაც გავაკეთეთ ამ ეტაპისათვის. და რა თქმა უნდა გამოვიყენებ ამ უზარმაზარ ქსელს, რათა ისინი მოვიწვიო, რომ მიიღონ მეტი ინფორმაცია ამ ქვეყნის შესახებ და ისაუბრონ საქართველოს შესახებ, რადგან ჩემი აზრით ეს არის საინტერესო ქვეყანა, უფრო მეტი ვიდრე საინტერესო, პოტენციალი არის ძალიან დიდი. რას ვფიქრობთ, არსებობს თუ არა ამ დაბრკოლება იმისათვის, რომ ეს ადამიანები ჩამოვიდნენ საქართველოში, მაგალითად ავიახაზები რამდენად გახსნილია იმისათვის, რომ პირდაპირ ჩამოფრინდნენ საქართველოში. კომპანიები გეგმავენ პირდაპირ ავიახაზების დაგეგმვას საქართველოში, მაგალითად პარიზიდან საქართველოში. ისევე როგორც ბელგია საქართველოს ავიახაზებიც ასევე იგეგმება და ეს რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს ტურისტების ჩამოსვლას, ანუ ხელმისაწვდომ ფასებშია ეს ყველაფერი შესაძლებელი, რაც გულისხმობს იმას, რომ გაამარტივებს მოგზაურობის პროცესს ტურისტებისათვის. შესაბამისად, პოტენციალი არის მართლა ძალიან დიდი და საქართველოს შეიძლება იქცეს ახალ ყველაზე გადატვირთულ დანიშნულების ადგილად ტურისტულ სფეროში. იმედი მაქვს გისურვებთ წარმატებას და იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლოს ისევ მოგვიწევთ, რათა შევაჯამოთ თქვენი აქტივობის შედეგები. დიდი მადლობა. ფრანგულენოვანი სტუმარი მომავალში და ტურისტი ესტუმრება საქართველოს და ასეთი ადამიანების დახმარებით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის და გემშვიდობებით უკვე შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. და მე გემშვიდობებით დღევანდელი საქმიანი დილის ეთერით, ხვალდილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს აუცილებლად. მადლობა მაიკოს საინტერესო სტუმრისათვის. მასპინძლობდით პროთელ ჯორჯიას მმართველ პარტნიორთან ერთად გიო მურატს, ჟურნალისტს, ძალიან საინტერესო თემების გამოხმაურებასაც
მცველით. წინ გელოდება დღეს საქმის კურსის გამოშვებები დათო ჯალაღონიასთან ერთად, ხვალ დილით შევხვდებით ერთმანეთს. ზუსტად 8-ზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.